ფინიკიური ფლოტი არის ხერხემალი სპარსული ფლოტის. სამი ქალაქი დანებდაგია გადავიდა მის მხარეს. საერთო დიდი შეტევის გადაწყვეტილება მიიღო და ყველა მხრიდან დაესხა ტიროს. დაიწყო ქალაქი მოექცა ალყაში, დაიწყო საშინელი ბრძოლა. წარმოუდგენელი თავგანწირვა. ხო და შეიჭრნენ რა, ერთი სიტყვით შეიჭრნენ, აიღეს ქალაქი გიორგი რა. 8000 ტიროსელი დაიღუპა ბრძოლაში. ყიჟინა ატყდა რომ მოუკალეთ. ალექსანდრე. გამოათრიეს ეს. მე არ მინდა აზიის ნაწილი, მე მინდა მთლიანად აზია. როგორც არ არსებობს ცაში ორი მზე, ისე აზიაში არ იქნება ორი მეფე. მე მოვდივარ და დამხვთი და კიდევ არ გაიქცე ბრძოლის ველიდან. დარიოს წერს ალექსანდრეს საყვედურს, რომ რატომ დაგვესხი თავს. დამიბრუნე ჩემი ოჯახი, შენ ხო მეფე ხარ და მეც მეფე ვარ. სწორი ვართ. ჩემი ოჯახი დააბრუნე. თუ ვინმე ისტორიაში უკან დახევა არ ცუდე, ეს იყო ალექსანდრე. პირველად ფილიპეს ძე ალექსანდრე დამარცხდა. დარიოს დრო მიეცა. მთელი მსოფლიო ახლა მაშინდელი საბერძნეთიც ისიც ყველა მიჩერებულია, ვერ იღებს ქალაქს. რაც ნაბუქოდონოსორმა ვერ მოახერხა, ხო, ეს გააკეთა ემან. ალექსანდრე მაკედონელმა 7 თვეში. ალექსანდრე მიადგა იერუსალიმს. წარსული გვიყვება ისტორიებს, რომლებიც ხშირად განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ამიტომ ჩვენ მოგზაურობთ წარსულში და ვაფასებთ ისტორიულ ფიგურებს და მოვლენებს, რათა უკეთესად გავიგოთ, საიდან მოვდივართ და საით მივდივართ. ჩვენ ათეულათასობით ადამიანი გვიყურებს მთელი მსოფლიოდან და იმისათვის, რომ უწყვეტად განვაგრძოთ მოგზაურობა წარსულში, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. თუ ჩვენი შინაარსი თქვენთვის მნიშვნელოვანია, დაგვიჭირეთ მხარი. თქვენს მიერ გაღებული თითოეული დონაცია არის ინვესტიცია თავისუფალ მედიაში, პლატფორმაში, რომელიც იცავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს იდეას, დემოკრატიას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. თანხის ჩარიცხვა შეძლებთ ეკრანზე და ამ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ანგარიშებზე, ასევე QR კოდის მეშვეობით. თქვენი რეგულარული, თუნდაც მცირედი დონაცია ჩვენ დაგვეხმარება გავაგრძელოთ მუშაობა და დავრჩეთ დამოუკიდებლები. მოგესალმებით დროების YouTube არხის ერთგულო მაყურებლებო, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად მოგზაურობთ წარსულში, სწორედ ასე ქვია გადაცემათა ციკლს, რომელსაც უძღვება ისტორიკოსი გუბა სანიკიძე. ჩვენ მივყვებით ცივილიზაციათა ჩამოყალიბების, განვითარების, კონფლიქტების ისტორიას. ახლა ვართ ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობების ეტაპზე, უაღრესად საინტერესო თავგადასავლებით სავსე მონაკვეთს გავდივართ კაცობრიობის ისტორიის. ალექსანდრე მაკედონელი ამ მხრივ მართლაც სრულიად განსაკუთრებული მოვლენა და ფიგურა იყო, მართლაც ისტორიის სოლისტი ამ სიტყვის ლამის პირდაპირი გაგებით, სხვა შორის ისტორიის სოლისტებზე ჩვენ ცალკე ვაპირებთ გადაცემა და ციკლის მომზადება თქვენთვის, თუმცა სანამ მორიგ გადაცემაზე დავიწყებთ საუბარს და გუბაზი კვლავ გაგვიყოლებს ლაშქრობაში. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ მათ, ვისაც ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ დროების YouTube არხი, გამოიწერეთ, მოიწონეთ ჩვენი გადაცემები, გაუზიარეთ ახლობლებს, ნაცნობებს. ამას ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მადლობა კიდევ ერთხელ მხარდაჭერისთვის, გვერდში დგომისთვის. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ცხადია ამაზე გუბაზი უფრო დეტალურად ისაუბრებს, მაგრამ ჩვენ შევჩერდით ალექსანდრე მაკედონელის სპარსეთის იმპერიაში ლაშქრობის ერთ ძალიან მნიშვნელოვან მონაკვეთზე, ისოსის ბრძოლაზე, სადაც მან მნიშვნელოვან გამარჯვებას მიაღწია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო კიდევ ერთი გარდამტეხი ბრძოლა, თუმცა ომი და ლაშქრობა თავისთავად გრძელდება, თუმცა ჩვენი წინა შეხვედრისა და ლექციის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფოკუსი იყო ეგრეთ წოდებული ახალი ზნეობის, ახალი ეთიკის შემოტანა, რაც სწორედ ალექსანდრე მაკედონელის სახელთან არის დაკავშირებით. აქ გავჩერდით და მიყვებით ალექსანდრე მაკედონელს გუბას გისმენთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მადლობას გწირავთ ყველას ყურადღებისათვის და თანადგომისათვის და დიდი შესავალიც რო არ გამოგვივიდეს, გავაგრძელოთ ახლა ჩვენი მოგზაურობა წარსულში და მივყვებით ლამის ალექსანდრეს ლაშქრობის თანამონაწილენი ვართ და აი ვაგრძელებთ ახალ დანერგილ ინოვაციას, ეს არის ლაზერის სხივით. აი ჩვენ ვართ აი აქ რა, აქ მოხდა ისოსის ბრძოლა, გადამწყვეტი ბრძოლა, გახსოვთ პირველი ბრძოლა გენერალური იყო გრანიკოსის აქა და მერე იყო ისოსის ბრძოლა. ეს იყო სირია, ეს არის სირია, კილიკიის გზაგასაყარზე მოხდა ეს სახელოვანი ბრძოლა, სადაც ალექსანდრემ გენერალურ ბრძოლაში დაამარცხა უკვე არა მარტო სპარსეთის სატრაპები, არამედ თვითონ სპარსეთის დიდი მეფე დარიოს მესამე კოდომანი და გრანდიოზული შედეგი ჰქონდა. ისოსის ბრძოლის შედეგი იყო დადასტურება და დამტკიცება მცირე აზიული პროვინციებისა ალექსანდრეს მიერ შემოიმტკიცა საბოლოოდ სადაოც კი აღარ გახდა უკვე მცირე აზიული, ანუ ქვემო სატრაპიები, მცირე აზიული სატრაპიები მან დაიდასტურა ამ ბრძოლის შემდეგ. ბრძოლის შედეგებზეც ნაწილობრივ ვისაუბრეთ, ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო ახალ ნოვაციაზე, მოვლენაზე ძველი სამყაროს ისტორიაში. ეს არის ახალი ზნეობის, ახალი ეთიკის დანერგვა თვითონ ალექსანდრეს მიერ, რომელმაც თავის თანამედროვეებისთვისაც კი გასაკვირად განსაკუთრებული გულისხმიერება და ჰუმანურობა გამოავლინა თავისი მტრის დარიოსის ოჯახის მიმართ და ჩვენ წინა გადაცემაში ახსენეთ თუ როგორ შეივრდომა მან დარიოსის ოჯახი, კერძოდ დედამისი სიზიგამბისი, ცოლი სტატირა, უფლისწული ოხოსი, იგივე არტაქსერქსე, პატარა ბიჭი, რომელსაც მერე იშვილებს საერთოდ. და მისი ქალიშვილები, ასევე სტატირა და ბარსინა. ისოსის ბრძოლის მერე ახლა ჩვენ ნახეთ, რომ სპარსელები სასტიკად დამარცხნენ, დიდ დანაკარგები ჰქონდათ იქა. და ჩვენ გვახსოვს, რომ იქ ბერძნული შენაერთი იყო სპარსეთის მეფის ჯარში, კერძოდ მოქირავნე ბერძნები, რომლებმაც სხვათა შორის ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიეს ამ ბრძოლაში ფალანგას და ერთი მომენტი საერთოდ შეაჩერეს ფალანგის წინსვლა და რომ არა დარიოსის გაქცევა, რომელიც და ხმის გავარდნა ბრძოლის ველზე, რომ მეფე გაიქცა, არავინ არ იცის ისოსის ბრძოლა როგორ დამთავრდებოდა. მაგრამ ნუ რაც მოხდა, მოხდა რა. აი რა ბედი ეწიათ, რომელსაც ცალკე მაინც ვფიქრობ, რომ გავჩერე. რა ბედი ეწიათ იმ ბერძენ მოქირავნეებს, ხო? დიდი ბევრი მათთაგანი დაიღუპა ამ ბრძოლაში, მაგრამ სპარსეთის მხარეს მეომარ ბერძენ მოქირავნეებს. დავარქვათ დარიოსის ბერძნები. დარიოსის ბერძნები დამარცხდნენ ალექსანდრეს ბერძნებთან. 8000-მა კაცმა გამოარღვია და გამოვიდა ბრძოლის ველიდან. მათ სათავეში უდგას ამინტა ლინკისტიელი, გახსოვთ თქვენ, ეს არის სამი ლინკისტიელი ძმის ბიძაშვილი, რომელიც იმთავითვე ფილიპეს სიკვდილის მერე გამოიქცა მაკედონიიდან, რამოდენიმეჯერ გადარჩა სიკვდილს, საერთოდ როცა იონიის ბერძნები, იონიის ქალაქები დაინარჩუნა და აიღო ალექსანდრემ და მერე ამის მეთაურობით 8000 ბერძენ მოქირავნე გამოიქცა ამ ბრძოლიდან. წამოვიდნენ სამხრეთისკენ და აი შემოარი ასეთი პატარა ქვეყანა ფინიკია. ფინიკიას გავჩერდებით ახლა ჩვენ ცოტა ხანი. ფინიკიური ქალაქი იყო ასეთი ტრიპოლისი, ეს იყო ფედერაციის ცენტრი, ფინიკიური ქალაქების ფედერაციის ცენტრი. ცოტა ხანი ამ ტრიპოლისში გაჩერდნენ ეს ბერძენი მოქირავნეები, უპატრონოები, დავარქვათ ასე. იმიტომ დარიოსი მესოპოტამიაში გაიქცა ბრძოლიდან. გახსოვთ ხო, მზის ცხენზე რო გადაჯდა. ფაშატზე, რომელსაც კვიცი ელოდებოდა სახლში. ცოტა ხანი აქ გაჩერდნენ, მერე კვიპროსზე გადავიდნენ და კვიპროსიდან მერე წამოვიდნენ პელუსიუმი, აქ არის პელუსიონი კიდე. ანუ ეგვიპტეში ფაქტობრივად. ეგვიპტეში შესასვლელი ციხესიმაგრე, ახლა ამ ამინტას და ამ ბერძნებს ჭირდებათ ბაზა, სადაც ისინი სულს მოითხოვენ და სადაც ის ბოლოს და ბოლოს იცხოვრებენ, ხო, იმიტომ რომ საბერძნეთში ისინი ვერ დაბრუნდებიან, იმიტომ რომ საბერძნეთი უკვე კორინთოს კავშირში შედის და იქ ოფიციალურად მოღალატეებად არიან გამოცხადებული, ამიტომ ამ ამინტამ და ამ 8000-მა მოქირავნე ბერძენმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მოდი ვილაშქროთ ეგვიპტეში, წავართვათ სპარსელებს და ეგვიპტე დავინარჩუნოთ. პელუსიონში შემოვიდნენ, აქ ერთ საინტერესო ამბავია, ისოსის ბრძოლაში დაიღუპა ბევრი სატრაპი დაიღუპა იქ, ატიზიოსი დაიღუპა მაგალითად, ხო? იქ დაიღუპა ეგვიპტის სატრაპი შაბაკა, როგორც ჩანს ეგვიპტელია. თუმცა ეგვიპტე ამ დროს ჩვეულებრივი სატრაპია და დარიუსის იმპერიის შემადგენელი ნაწილია. აჯანყებისთვის გამზადებულია და ანტისპარსულია ძალიან რა, ხო და როცა ეს შაბაკა დაიღუპა, დარიუსი კი გაიქცა, მაგრამ მონაცვლედ ეგვიპტეში მან დანიშნა ახალი სატრაპი, სპარსელი იყო ის ეთნიკურად, მაზაკე. და მაზაკე დგას აქ, ჯერ სპარსელების ხელშია ეგვიპტე. პელუსიონი აიღეს ამ მოქირავნეებმა, კერძოდ ამინტა ლინკისტიელმა აიღეს და მათ მიიღეს გადაწყვეტილება სპარსელების ხელისუფლება დაამხონ და თვითონ ჩაიგდონ ეგვიპტე ხელში და დაიწყეს ლაშქრობა მემფისი, აი აგერ არის მემფისი, ეგვიპტის დედაქალაქი. მემფისიც აიღეს, სპარსული ჯარი გაყარეს იქიდან. გადაწყვიტეს, რომ ეგვიპტე მართონ, მაგრამ აქ მოხდა ის, რაც საერთოდ ახასიათებს მოქირავნეების ბუნებას. ძარცვა დაიწყეს ეგვიპტელების. მოსახლეობის ძარცვა დაიწყეს და ისეთი უკმაყოფილება კი არა, გამძვინვარება გამოიწვიეს ეგვიპტელებში, რომ ეს ეგვიპტელები, რომლებიც ყოველთვის ანტისპარსულად იყვნენ განწყობილი, იქ მყოფ სპარსელებს და იგივე იმ სატრაპს მაზაკესთან ერთად გაერთიანდნენ, ამათ დაესხნენ თავზე ამ 8000 ბერძენ მოქირავნეს ამინტას მეთაურობენ და მთლიანად ამოწყვიტეს გიორგი. არც ერთი ცოცხალი არ დატოვეს და ეს რენეგატი ამინტაც დაიღუპა იქ ეგვიპტეში. ხა რა ხდება აქ? ალექსანდრემ გაიმარჯვა ისოსში, მაგრამ ბრძოლის მერე ყოველთვის ჯარს ჭირდება დასვენება, იმიტომ რომ დაჭრილები ბევრი იყვნენ. იარების მოშუშების დრო არის საჭირო, გადალაგება არის საჭირო, რეორგანიზება არის საჭირო, სულის მოთქმა დავარქვათ ამას, ამიტომ ის დგას სირია-კილიკიის საზღვარზე, ქალაქ ისოსთან აქვს მას ბანაკი ალექსანდრეს. და ამ დიდი გამარჯვების საპატივცემულოდ ის აარსებს ორ ქალაქს. ახლა ქალაქი ისეთი სიტყვა, ასე უცებ არ შეიძლება დაარსო ქალაქი, მაგრამ საფუძველი ჩაუყარა ორ ქალაქს. კერძოდ სირიისა და კილიკიის მიჯნაზე ის აშენებს ორ ქალაქს, ნიკოპოლის, ანუ გამარჯვების ქალაქი და ალექსანდრიას. ჩვენ ასეთ ალექსანდრიებს ბევრს ვნახავთ. ძალიან ბევრ ალექსანდრიას დაარსებს ის და მერე მისი მემკვიდრეებიც, დიადოხოსებიც მე თავისი სახელობის ქალაქებსაც აარსებენ და საერთოდ ალექსანდრეს ლაშქრობას და მერე ელინისტურ სამყაროს ერთი მთავარი თვისება აქვს, ძალიან ბევრი ქალაქები არსდება. ძალიან ბევრი გზები იგება. ახალი შესაძლებლობები ჩნდება. ხოლო აქ მან დაარსა ორი ქალაქი. მაგრამ ჩვენ გვახსოვს, როცა დარიოსი გადმოვიდა ევფრატზე სალაშქროდ, მას რომელსაც თითქმის მთელი სამეფო კარი ახლდა თან, საყურებლად იყვნენ წასულები მაშინ სპარსელები, ეგონათ რომ გაიმარჯვებდნენ. ოჯახები დედაწულიანად იყვნენ წამოსულები და დიდი სიმდიდრეები ჰქონდა წამოღებული ახლა სპარსელი მეფეები საერთოდ ფუფუნებას მიჩვეულები იყვნენ. ისინი არ გავდნენ სამეფოს დამაარსებელს კიროს, კიროსი საკმაოდ თავშეკავებული კაცი იყო. მაგრამ ეს ბრწყინვალება და ფუფუნა აი დარიოს დიდის, დარიოს პირველის შემდეგ იწყებენ უკვე, როცა მდიდრდება ქვეყანა. ამიტომ დიდძალი ქონება, კერძოდ 3000 ტალანტი და სპარსული არისტოკრატიის ოჯახის წევრები, სახლეული, მსახურეული, მონები, საჯურისები არიან დამასკოსში აი აქ. და სასწრაფოდ ალექსანდრემ გააგზავნა პარმენიონი თესალიური კავალერიით, რომ დამასკო დაიკავოს და ეს სიმდიდრეები ჩაიგდოს ხელში. გახსოვთ თქვენ, როცა ალექსანდრეს თესალია გაუორგულდა და მერე რო შემოირიგა, გახსოვს მაშინ პირობა რომ ეცა თესალიელებს, რომ სრულ წილს მიიღებდნენ ისინი ალაპში. აი აქ აღუსრულა ეს პირობა. ალექსანდრე საერთოდ პირობებს ასრულებდა ყოველთვის. სიტყვის კაცი. სიცრუეში და ტყუილში ავარქოთ ასე ცოტა პლებეურად გადაგდებაში ალექსანდრე არ იყო შემჩნეული. და ზუსტად თესალიელებს მიცა საშუალება, რომ დამასკო დაეკავებიათ და სიმდიდრეები ჩაეგდოთ ხელში. პარმენიონი თესალიური კავალერიით და მსუბუქი ქვეითებით წავიდა დამასკო დაიკავა რა. დამასკოს დაკავების დროს მან იქ გარდა სპარსელებისა ტყვეთა იყვანა ბერძნებიც. კერძოდ სპარტის, ათენის და თებეს ელჩობა ნახა იქ. სპარსელი თურმე საიდუმლო მოლაპარაკებას აწარმოებენ. ახლა თებელები გაანთავისუფლა. ერთ-ერთი იყო დიონისოდორე. ეს იყო ოლიმპიური ჩემპიონი. თებელი. მე გითხარით თქვენ, რომ თებელებს უპირობოდ იწყალებდა როგორც კი, ნამდვილად. რომ მათი სასტიკად დასჯის სპარტელი ელჩი ულაპარაკოთ ბორკილდადებული ევთიკლე. დაადო ბორკილი პარმენიონმა და ალექსანდრეს გაუგზავნა ეს. ახლა ცოტა ხანი მას ყავდა ტყვეობაში, მერე ის გაანთავისუფლა. სპარტის ელჩი, ხო, მაგრამ რაც შეეხება ათენელების ელჩი აღმოჩნდა იფიკრატე. ახლა ვინაა ეს იფიკრატე ჩვენ ერთხელ ვახსენეთ კორინთოს ომის დროს ათენელი სარდალი იყო, რომელმაც პირველად სპარტელები შეაჩერა ბრძოლაში და პელტასტებზე რო ვილაპარაკეთ, გახსოვს ახალი ტიპის საომარ შენაერთზე, ხო? იფიკრატე იყო დიდი ათენელი ადმირალი და სარდალი. ჯერ კიდევ ეს ამ იფიკრატეს მამა ერთ და იგივე სახელი ქვიათ. დიდი იფიკრატე, ანუ მამა იფიკრატე იყო ალექსანდრეს ბაბუის ამინტას მეგობარი. იმ უბედური ამინტასი, სულ გაქცეული რო იყო და სულ დევნაში რო იყო. და ერთხელ ამინტა, რომელიც გამოქცეული იყო თრაკიელების შემოსევის შემდეგ, იფიკრატე მიეხმარა მაშინ ალექსანდრეს ბაბუას, ფილიპეს მამას, ხო და დაუფასა იმითი ამინტამ, რომ იშვილა, შვილად გამოაცხადა ეს იფიკრატე. და მერე როცა არაერთგზის გაუჭირდა ამინტას და სულ დევნაში იყო და მის სახლეული სულ გაქცეული იყო და იფიკრატეს დაავალა მან, რომ მე რომ რამე დამემართოს ერთ-ერთი ასეთი უბედურების დროს, თრაკიელების თუ ილირიელების შემოსევის დროს იფიკრატეს თხოვა მაშინ ამინტამ, რომ მე თუ რამე დამემართა და ბრძოლაში დავიღუპე, ჩემს ოჯახს მიხედე. სხვათა შორის იფიკრატე იცავდა მის ოჯახის წევრებს, ალექსანდრეს ბაბუის ოჯახის წევრებს. ეს ალექსანდრეს ახსოვდა, რა თქმა უნდა, აგერ მისი შვილია. ასე რომ ალექსანდრემ იცოდა დაფასება, მას კარგი მეხსიერება ჰქონდა საერთოდ და ახლა ბაბუამისის მიმართ, ამინტას მიმართ, ახლა მამა იფიკრატეს დიდი ამაგი ჰქონდა და ასე რომ ალექსანდრე სად იჩინა თავმა მამის გაკეთებულმა კეთილმა საქმემ, სად იჩინა და ასე რომ უპირობოდ გაანთავისუფლა იფიკრატე. მაგრამ ევთიკლე სპარტელი ბორგილები დაადეს, თუმცა არის მერე ცნობა, რომ მოგვიანებით მალე ისიც განთავისუფლა ალექსანდრემ რა. ეს ახალი ზნეობა მუშაობს. ის ადასტურებს ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ყოველ სიტუაციაში ის ადასტურებს, რომ ეს თანმიმდევრულია მაშინ. მაგრამ ინფორმაცია მიიღო, რომ რაღაცა ტიპის ხო, ახლა ნახა, არც გაკვირვებია ახლა ეს ათენელები მარად მერყევი ხალხი იყო და ახლა დემოსთენე კიდე ბობოქრობს იქ რა. ის არ დაგვავიწყდეს, რომ დემოსთენე ისევ აქტუალურია ათენში და ახლა თებელების არ გაკვირვებია, გაუშვა უპირობოდ. დიონისოდორე ოლიმპიური ჩემპიონი იყო, საერთოდ დაფასებული კაცი იყო. ოლიმპიურ ჩემპიონებს მაშინ ძალიან დიდ პატივსაცემად. წელთაღრიცხვებიც კი ძალიან ხშირად ქრონოლოგია ქალაქის ითვლებოდა, რომ ამა და ამ წელს მოხდა ეს ამბავი, როცა წელს ვთქვათ, თებელი ვიღაცა გახდა ოლიმპიერი ჩემპიონი რა და ამით ვხვდებით, რომ რომელი წელია. მაგრამ საინტერესო არის, რომ აქ ამ დროს მოდის წერილი. წერილი მოდის ალექსანდრეს ვისგან? დარიოსისგან. მესოპოტამიაში მყოფი დარიოსი. დარიოსი რო დამარცხდა 4000 ბერძენი მოქირავნე აიყოლია, ხო და ამანის მთები გადაიარა ასე და ირბინა მანამდე სანამდე ისა რა ქვია, ევფრატზე არ გადავიდა, ეს არის ევფრატი. ევფრატზე გადავიდა, ევფრატი ბუნებრივი საზღვარია, ევფრატზე რო გადავიდა, მე უფრო შედარებით მშვიდად იგრძნო თავი დარიოსმა და ბუნებრივია ხა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ძალიან ღრმადაა ჩაფიქრებული დარიოსი. მან პირისპირ სწორის სწორზე იბრძოდნენ, ხო, ისოსის ბრძოლაში. მეფე მეფეს ებრძოდა. და ის თითქმის დარწმუნებული იყო, რომ გაიმარჯვება, მან ნახა დიდი მარცხი და ძალიან მძიმე ფიქრებშია დარიოსი. თან ამ მძიმებს, ამ ფიქრებს ის, რომ მისი ოჯახი მთლიანად ალექსანდრეს ჩაუვარდა ხელში. მისი საყვარელი ცოლი სტატირა, მისი გამზრდელი დედა სიზიგამბისი, მისი ტახტის მემკვიდრე ოხოსი. ორი სახელი აქვს, ოხოსი და არტაქსერქსი. მის ქალიშვილები ასევე სტატირა და ბარსინა. მთელი სახლეული, მთელი ამალა მისი ჩავარდა, სამეფო ეტლი დაკარგა, სამეფო ფარი, მოსასხამი, მშვილდი, დიდი სირცხვილია. მე მგონი ყველამ ვიცით, რომ დამარცხებული მართველი არავის არ უყვარს. მათ შორის არც საკუთარ ხალხს არ უყვარხარ, როცა სისუსტეს, როცა დღესაც ასე არის მსოფლიოში და ახლა მაშინ როგორ იქნებოდა მით უმეტეს აზიაში. მთლიანად ძალაზე აწყობილი. დარიოსის და კიროსის მემკვიდრე ვერ ახარ შენ თლათ, მაგრად ვერ გავხარ შენ წინაპრებს რა. ისინი ძლევამოსილი ხალხი იყვნენ და შენ დამარცხდი. ორჯერ დაგამარცხა მაკედონიის ლაწირაკმა მეფემ, რომელსაც ისოსის ბრძოლის წინ ასე დასცინოდი. ამიტომ ეს ჩურჩული, ეს ჭორაობა მას ესმოდა, მას წარმოდგენილი ჰქონდა, რომ მისი მომხრეების პარსელები უკმაყოფილონი არიან მათი. მან პრობლემა უნდა გადაწყვიტოს. შენ რისი მეფე ხარ, ოჯახი დაკარგე. მტერმა წაგართვა ოჯახი. და მას ამ მძიმე ფიქრების შედეგად მიიღო გადაწყვეტილება, რომ წერილი უნდა მიწეროს ალექსანდრეს. არსებობს ამ წერილის შინაარსი, ახლა სიტყვა-სიტყვით ვერ გავიმეორებ, მაგრამ დაახლოებით აი თეზისურად შეგვიძლია ვთქვა. დარიოსი წერს ალექსანდრეს საყვედურს, რომ რატომ დაგვესხი თავს. ჩემი წინამორბედი მეფე არტაქსერქსე მესამე ოხოსი და ფილიპე ხო მეგობრობდნენ. გახსოვთ ხო ფილიპემ და არტაქსერქსე ბოლო დიდი მეფე ვინც იყო არტაქსერქსე მესამე ოხოსი, აი სიდონი რო სისხლში აბანავა. იმპერია ფაქტიურად რო აღადგინა. ბერძენ მოქირავნეების მენტორის საშუალებით და ბაგუასის საჯურისი ეგვიპტელი საჯურისის ბაგუასის საშუალებით მოახრა. მე იმ ბაგუასმა მოკლა ეს ოხოსი. აი ოხოსი და ფილიპე ხო მეგობრობდნენ, ხო გაინაწილეს გავლენის სფეროები. ფილიპე ევროპაში, სპარსელები აზიაში. რატო დაარღვიე შენ ეს შეთანხმება, ალექსანდრე? ანუ პრეტენზიითაა წარმოდგენილი. პრეტენზია, ოღონდ როგორ პრეტენზია, საყვედური არის რა. წერილი სპარსულ ენაზეა დაწერილი. ნუ ახლა ალბათ ბერძნული იქნებოდა, ახლა ბერძნულად მიწერდა წერილს, იმიტომ რომ ახლა სპარსული არ იყო საერთაშორისო ენა, მაშინ საერთაშორისო იყო ან ბერძნული მოგვიანებით და არამეული. შინაარსი ასეთია, მერე აგრძელებს დარიოსი, რომ კარგი ოხოსის დროს დადებული ხელშეკრულება ოხოსსა და ფილიპეს შორის შენ დაარღვიე და არ ეცი პატივი, მაგრამ აი ოხოს რო აღარ იყო, მერე არსესის დროს შემდეგი მეფის, უკვე დარიოსის წინამორბედის, არტაქსერქსე მეოთხე არსესის დროს. მამაშენმა რატო გადმოსხა ისა დესანტი აზიაში? გახსოვთ ხო პარმენიონის და ატალოსის კორპუსი რო გადმა? აი რატო ქენეთ ეს? თქვენ დაარღვიეთ ეს ურთიერთობა მაკედონელებმა, ჯერ მამაშენმა და ახლა შენ. რატო ქენი ეს? დამიბრუნე ჩემი ოჯახი. შენ ხო მეფე ხარ და მეც მეფე ვარ. სწორი ვართ. ჩემი ოჯახი დააბრუნე. და საბოლოო ჯამში მაინც ვიმეგობროთ ერთმანეთთან, შევთანხმდეთ, რა არის ჩვენ შორის შეუთანხმებელი. ამიტომ გიგზავნი მე ჩემს ელჩებს, ეს წერილში რა წერია, გარდა ამისა ისინი ზეპირად გადმოგცემენ შენ კიდევ სხვა პირობებს და შევთანხმდეთ და დავძმობილდეთ, გავიყოთ გავლენები. ეს ომი არც თქვენი სარგებელია და არც ჩემი სამეფოსთვის, კიროსის სამეფოსთვის არ არის სარგებელი, ამიტომ დარიოს თავიდან იწყებს საყვედურით. მაგრამ მერე თხოვნის სახე აქვს ამას, რომ იქნებ დავზავდეთ. ზეგები ახლა ალექსანდრესთან ჩავიდა ეს წერილი და ზეპირათაც რაღაცები გადასცეს რა. ხო, ამ წერილში წერია, რომ მე ჩემს ელჩებს გიგზავნე, შევთანხმდეთ და შენი პირობები თუ გაქვს რამე, ეს ჩემი ელჩები უკან რომ დაბრუნდებიან, შენი ელჩები გამოაყოლე და შენი პირობებიც მითხარი, რა გინდა. და ჩემი ოჯახი დამიბრუნე. ხა როგორი ალექსანდრეს, ახლა თვითონ დარიოსის წერილი საკმაოდ ქედმაღლურია, ახლა გამართლებულიც არის, ახლა აზიის ბატონია რა, ეს არ არის ვიღაცა, კი ორჯერ დამარცხდა ახლა ერთხელ გრანიკოსში მისი სარდლები და მერე თვითონ, მაგრამ ახლა ეს არ არის კატასტროფა ჯერ. აუ ხედავთ ახლა გეოგრაფიულადაც რა, ახლა სპარსეთის იმპერია ნახეთ რამხელა არის ხალხო. ხო და ალექსანდრეს ეს უკავია ჯერ. ეს მცირე აზიული სატრაპია. დანარჩენი დასაპყრობი აქვს. კი, სპარსეთის მეფე დამარცხდა, მაგრამ მას კიდევ შეუძლია დიდი ჯარის შეკრება, იმიტომ რომ ზემო პროვინციები, ზემო სატრაპიები, ეგრეთ წოდებული ირანული სატრაპიები ჯერ ომში არ არიან ჩართული და მერე კიდევ ესენი ხერხემალი იმპერიის ირანელები არიან. ბაქტრიელები, არახოსიელები, გედროსიელები, სოგდიანელები, არიელები, პართიელები, თვითონ სპარსელები, მიდიელები, ხო? ესენი ჯერ არ არიან სრული მობილიზაცია მას, ანუ სრული დაძაბვა შიდა ენერგიის არ მომხდარა. ბედმა ასე იცის, ხან ხელს გიწყობს და ხან პირიქით შენს წინააღმდეგ მიდის და ის ითხოვს თავისას. გამაგებია რა გინდა, შევთანხმდეთ, პირობები მითხარი, გამომიგზავნე ელჩები და რაც მთავარი უპირობოდ ჩემი ოჯახი დააბრუნე. ხო, ალექსანდრემ ასეთი რამე გააკეთა. ყველაფერი ჩაწერა წერილის ტექსტში არის. ანუ ზეპირად თავის ელჩებს არაფერი არ დააბარა. რომ იქ რამე გაუგებრობა არ მომხდარიყო, დიპლომატიური თავისუფლება, თვითშემოქმედება. ხო, თვითშემოქმედება რომ არ მომხდარიყო, ამიტომ ყველაფერი ჩაწერა საკმაოდ ვრცელი წერილია. ახლა ალექსანდრე ამბობს, რომ ეს ომი თქვენ დაიწყეთ. ჯერ დაიწყო დარიოსმა, როცა იონიელ ბერძნებს ასე მოექეცით, დაიმონეთ. მერე ქსერქსე რატო გადმოვიდა ევროპაში? რატო დაგვესხა ჩვენ და მაკედონიას და ბერძნებს, ხო, ეს ყველაფერი რა, ქსერქსეს ლაჟ, ტაძრები დაგვინგრე, ათენი გადაწვით. აი მაშინ რა იყო მიზეზი ჩვენს წინააღმდეგ რომ წამოხვედით, ბერძნების წინააღმდეგ. ალექსანდრე პანელინური ლიდერია, ხო? ჰეგემონია, სტრატეგოსი ავტოკრატორია, ბერძნული სამყაროს მეთაურია. წარსული გვიყვება ისტორიებს, რომლებიც ხშირად განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ამიტომ ჩვენ მოგზაურობთ წარსულში და ვაფასებთ ისტორიულ ფიგურებს და მოვლენებს, რათა უკეთესად გავიგოთ, საიდან მოვდივართ და საით მივდივართ. ჩვენ ათეულათასობით ადამიანი გვიყურებს მთელი მსოფლიოდან და იმისათვის, რომ უწყვეტად განვაგრძოთ მოგზაურობა წარსულში, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. თუ ჩვენი შინაარსი თქვენთვის მნიშვნელოვანია, დაგვიჭირეთ მხარი. თქვენს მიერ გაღებული თითოეული დონაცია არის ინვესტიცია თავისუფალ მედიაში, პლატფორმაში, რომელიც იცავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს იდეას, დემოკრატიას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. თანხის ჩარიცხვა შეძლებთ ეკრანზე და ამ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ანგარიშებზე, ასევე QR კოდის მეშვეობით. თქვენი რეგულარული, თუნდაც მცირედი დონაცია ჩვენ დაგვეხმარება გავაგრძელოთ მუშაობა და დავრჩეთ დამოუკიდებლები. ეს უფლება მოსილება მთელი ბერძნული სამყაროდან აქვს. მე რატო დაგვესხით მაშინ თავს? თუ ვიწყებთ პრეტენზიებით, მაშინ ჩვენი პრეტენზიები ესაა, თქვენ დაგვესხით პირველად თავს, ქსემ დაგვანგრია. მერე პერინთოს აღება რომ უნდოდა მამაჩემს, ფილიპეს. თქვენი ფულით და თქვენი ჯარებით რომ მიეხმარეთ პერინთოს, გახსოვთ ხო აქ ბიზანტიონი და პერინთო რო ვერ აიღო ფილიპე. მაშინ რატო ჩაერიეთ? ესეთი დეტალური მიმოხილვა არის. აბსოლუტურად დეტალური ყველაფერი. ან შეიძლება ითქვას ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო დიპლომატიური ერთ-ერთი პირველი არგუმენტებით გაცვლა არის. ყველაზე ძველი მაინც ეგვიპტელებს და ხეთებს შორის არ მერე ამ. არსებობს ეგ მიმოწერაც. კი, როგორ. ხო და ნებისმიერ ხელშეკრულებაც ხო. ნებისმიერ შემთხვევაში ჭირდებათ ლეგიტიმაცია ამ ტიპის მოქმედებებისთვის. მართალია, კამათი მიდის ორ მეფეს შორის. ანუ მე უბრალოდ ძლიერი ვარ და ხა წამოვიდი ამას ვიზავ, ეს საკმარისი არ არის, ამას ჭირდება. მე ლეგიტიმურად მოვდივარ. მე კი არ ჩვენ კი არ დაგვეწყია ბერძნებს ეს ამბავი. ეს ომი თქვენ დაიწყეთ სპარსელებმა. და აბსოლუტურად უმიზეზოდ. ანუ სამართლიანი ომის დასაბუთება ჩვენი მხრიდან, ეს რევანშია. ეს არ არის აგრესია. ჩვენ სამართლისთვის, აი ახლა გავაგრძელებ კიდე ჯერ სადა ვარ და პერინთოში რო თქვენ მიეხმარეთ იქ პერინთოს და მამაჩემი რო დაამარცხეთ იქა და ფული რო გადაუხადეთ და მოქირავნეები მიაშველეთ და ამბავი ქენით და ესა რა ქვია. მერე კიდე არს ესე რო ლაპარაკობ შენ დარიოსო წინა მეფეზე. შენ ხო უკანონო ხარ. შენ და ბაგუასმა არ მოწამლეთ ის არსესი. ოი, ანუ მისი ლეგიტიმურობა დააყენა კითხვის. ანუ აქ რას ამბობს ის, რომ შენ საერთოდ არალეგიტიმური ხარ, შენ უკანონო მეფე ხარ. ბაგუასმა რო არსესი მოკლა, ანუ არტაქსერქსე მეოთხე. იმან არტაქსერქსე მესამეც მოკლა, ოხოსი, ორი მეფე მოკლა იმ ბაგუასმა. არსესი რომ მოკალით შენ და ბაგუასმა და მისი ოჯახი ამოწყვიტეთ მთლიანად. შენ როგორ ახარ ლეგიტიმური? როგორ ბედავ ამას საერთოდ? მერე ოჯახზე რომ ელაპარაკები. შენ ვერ დაიცავი შენი ოჯახი. მაგრამ მე დავიცავ შენ ოჯახს. და საერთოდ თუ გაინტერესებს, მე მოვდივარ და დამხვთი და კიდევ არ გაიქცე ბრძოლის ველიდან. როგორც ისოსში გამეკეცი. ნუ ომი გრძელდება ხა, ეს ამას ნიშნავს, რომ ომი გრძელდება და ალექსანდრემ ახლა მთელი ისინი ჩაატარა აქ მოსამზადებელი ლოჯისტიკა ჭირდება ჯარს, ზურგის სამსახურები, სურსათის, ანუ ჯერ ზამთარი არ დამდგარა, რომ გამოზამთრების აუცილებლია. არა, ჯერ არა, ხო, ეს მოხდა მაშინ, რა ქვია. 333 წელია, ძველი წელია. ნოემბერი იყო, როცა ეს მოხდა, ზამთარი ახლოვდება რა. მას აქვს არჩევანი ახლა სანაპიროს ჩამოყვეს ქვემოთ, თუ შიგნით შევიდეს პირდაპირ დაიწყოს, ჯიქურ შევიდეს უკვე აზიაში, სიღრმეში. სპარსეთის იმპერიის სიღრმეში. მის კონცეფცია ხო გვახსოვს ჩვენ ალექსანდრეს მთავარი ამოცანა არის, რომ სპარსეთის იმპერია ზღვას უნდა მოწყვიტოს. მცირე აზია ჩაიხსნა, მერე მემნონი მოკვდა და უბედურება დაემართა სპარსელებს ამის გამო, თორე მემნონი ცოცხალი ყოფილიყო. ალბათ მემნონი შეიჭრებოდა საბერძნეთში პრობლემები მოკვდა ისა და ახლაც იმიტომ უნდა რომ ზღვას მოაშოროს, რომ ზურგი გაიმყაროს სტრატეგიული შეცდომა დაუშვა ესა რა ქვია დარიოსმა, როცა გამოიხმო ფლოტი იმედან ეგეოსის ზღვიდან, რომელიც სამჯერ აღემატებოდა იმ 400 გემი და ამას უკვე დაშლილი ყავს ფლოტი, მაკედონური ფლოტი ხო ვთქვით ჩვენ რომ იმაში რა ქვია ეფესოში დაშალა. არა, მილეთში დაშალა. წვირი უჯდებოდა ძალიან. ამიტომ ის აგრძელებს, უნდა წავიდეს და ძალიან მნიშვნელოვანი პროვინცია არის აი აქ. ეს არის ფინიკია. ძვირფასი მეგობრებო, აი ზუსტად ვხაზავ, აი ეს ვიწრო ზოლი სანაპიროზე, ცოტა ხანი უნდა გავჩერდეთ ფინიკიას. ნუ ერთი სიტყვით, ალექსანდრე დაიძრა თავისი ჯარით ფინიკიისაკენ და დამასკოდან მას შეუერთდა პარმენიონი, რომელმაც დიდძალი ქონება ჩამოიტანა, 3000 ტალანტი. გახსოვთ, როცა წამოვიდა მაკედონიიდან ანტიპატრეს 60 ტალანტი დაუტოვა მარტო. ვერცხლის იყო 33 კილოზე ცოტა მეტი და ოქროსი იყო 25 კილო ტალანტი. ხო, 7740 ტალანტი შედიოდა ყოველწლიურად სპარსეთის მეფეს სატრაპიებიდან. გესმით თუ რა ხდება? ამიტომ წამოვიდა ფინიკიისკენ, მოდის, ახ ფინიკიას ცოტა უნდა გავჩერთ. ახ ფინიკიელები ძალიან საინტერესო ხალხი არიან და ძალიან უცნაური რა. ახლა დავიწყებ უფრო შორიდან. გახსოვთ თქვენ როცა ზღვის ხალხებზე ვლაპარაკობდით. 13-12 საუკუნეში რომ ევროპიდან გადმოვიდნენ რაღაც კონფედერაცია ხალხების, ხო? მიზეზს ბევრს ასახელებენ მოუსავლიანობა, მიწისძვრები, კატასტროფები, ამას ეძახიან ბრინჯაოს ეპოქის დასასრულს, ანუ კატასტროფას. როცა დედაწურლიანად აი გამძვინვარებული ხალხი გადმოვიდა აზიაში და მერე დაანგრიეს ყველაფერი, გამოყვნენ ხეთების იმპერია, დიდებული ხეთების იმპერია ემსხვერპლა ამ ზღვის ხალხებს, სამხრეთისკენ ზღვას მოყვებოდნენ ისინი. სიღრმეში არ შედიოდნენ, ფლოტითაც მოდიოდნენ და წამოვიდნენ და მაშინ ფინიკიელები იყო ასეთი ხალხი, ფინიკიელები არიან სემიტური მოდგმის ხალხი. დასავლეთ სემიტები არიან, კარგაგვარიანად გაჯერებული არიან ქანაანური გენეტიკითაც. ქანაანელების წარმომავლობას ბევრი დავა მიდის, ბევრი ამბობს, რომ ეს ხურიტები არიან, ბევრი ამბობს, რომ სემიტები არიან. არის რაღაც ვერსიები, რაღაც კავკასიურიც უნდა ქონდეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც გავს, რომ ეს შერეული მოსახლეობაა. ფინიკიელები ერთ-ერთი ძველი სემიტური მოდგმის ხალხი არის და როცა ზღვის ხალხები წამოვიდნენ, აი აქ არის ქალაქი, ოთხი დიდი ქალაქი ქონდათ. ეს იყო არადი, ბიბლოსი, სიდონი და ტიროსი. სხვა ქალაქებიც იყო. ბეირუთიც იყო, ტრიპოლისიც იყო, მაგრამ ოთხი დიდი ქალაქი უნდა ვიცოდეთ, რომ ფინიკიური ქალაქი ეს იყო არადი, სიდონი, ბიბლოსი, სიდონი და ტიროსი. ყველა სამხრეთში იყო სიდონი. ესენი არიან ნოვატორები ძველი სამყაროს ფინიკიელები. როცა ეს ზღვის ხალხები შემოვიდნენ, სიდონი აიღეს იმათმა და დაანგრიეს ზღვის ხალხებმა, მაგრამ და დიდი სახელმწიფოები ემსხვერპლნენ ამას. ეს ფინიკიელებისთვის აღმოჩნდა შესაძლებლობა. იმიტომ ფინიკიელები პატარა ხალხი იყვნენ. ზღვის სანაპიროზე ცხოვრობდნენ. მათ აღმოსავლეთიდან ეყროდა ლიბანის მთები, თანამედროვე ლიბანის მთები და აქ იყო დიდი ტყეები, გიორგი. სხვათაშორის ძვირფასო მეგობრებო, თანამედროვე ლიბანის სახელმწიფოს გერბზე გამოხატული არის ხე, კედარი. ხო. ეს კედარი იყო ძვირფასი ხე და ყველაზე საუკეთესო საზღვაო მასალა ფლოტისთვის. გემთმშენებლობისთვის. ეს გაგახსენებთ, როცა ბერძნები გემებს აშენებდნენ, უმეტესწილად წიწვოვან, ნაძვის ხე-ტყე მოქონდათ მაკედონიიდან და თრაკიიდან. ამათ ჰქონდათ კედარის საშუალება ფინიკიელებს. ამიტომ რახან ფინიკიელები სუსტები იყვნენ და ყოველთვის ძლიერ მეზობლები ყავდათ, ასურელები, ხეთები, ეგვიპტელები, როცა ძლიერი მეზობელი ყავს და შენ ზღვის პირას ცხოვრობ, შენ იღებ გადაწყვეტილებას, ზღვაში უნდა გახვიდე. ამიტომ ფინიკიელები უძველესი დროიდან იყვნენ პირველხარისხოვანი, რა ქვია, მეზღვაურები. და ეს არის ხალხი, რომელმაც უარი თქვა ომზე და თავის განვითარების მთავარ გზად აირჩია ვაჭრობა, კომერცია. ფინიკიელებს საერთო სახელმწიფო გიორგი არასდროს არ შეუქმნიათ, მაგრამ მათ შექმნეს ობობას ქსელი, აბლაბუდა სავაჭრო ფაქტორიები. და ძალიან შორეულ წერტილებში წავიდნენ, ბევრი რაღაცები მოიგონეს მათ. ფოინიკეს ნიშნავს, აი საიდან მოდის სიტყვა ფოინიკეს. ესა ბერძნული სახელი ნიშნავს ძოწი. ძოწი გაგვიგიათ, ხო? ეს არის მეწამული ფერის საღებავი. ანუ ეგეც ბერძნების მიერ შერქმეული სახელია? აბა რა. ფინიკიელები. კი. ფოინიკეს. ამიტომ თვითონ ესე იგი ეს ძოწი საიდან მზადდებოდა ხა? ნიჟარები არის რაღაცა აი ამ აღმოსავლეთ სანაპიროზე, ფინიკიის სანაპიროზე. ნიჟარების ნაირსახეობა, რომლისგანაც ამზადებდნენ ისენი ამ ძოწის ნაკეთობებს, ტექსტილს, მაუთს და უმაღლესი ხარისხის. ძოწი საერთოდ ითვლებოდა სამეფო ფერად. ძველ სამყაროში ძვირფასო მეგობრებო, მთავარი ფერი იყო ძოწი, ანუ მეწამული. ხო, ჩვენთან მეწამული ზოგიერთ ქართველს გონია, რომ მოწამოებრივ სიკვდილს ნიშნავს, მაგრამ მეწამული ძოწი, პორფირი ლათინურად. ქართულად არის ძოწი, ფოინიკეს, ანუ ძოწის ქვეყანა. ესე შეარქვეს. ესენი არიან ფანტასტიკური ზღვაოსნები, ინოვაციები მაგალითად, ტრიერები პირველად ამათ შექმნეს, გალერები, შორს მოცურავე ფლოტი, სავაჭრო და სამხედრო სხვათა, ზღვათა დედოფლები ასე ეძახოდნენ. უფრო ტიროს ეძახოდნენ, მაგრამ ფინიკიელები. ასწურეს და რახან შესაძლებლობა ხმელეთზე არ ქონდათ, ძლიერი მეზობლები ყავდათ, ამიტომ ასწურეს დასავლეთისკენ და დაარსეს უდიდესი კოლონიები. კლუპეა, კართაგენი, გადისი რო ესპანეთში ქალაქი, ეს ფინიკიური ქალაქი. განსაკუთრებით და სიცილიაში, სარდინიაში, კორსიკაზე ფანტასტიკური სავაჭრო ფაქტორიები შექმნეს. ესენი არის ვაჭარი ხალხი. და აქედან გამომდინარე ყველაფერი პოლიტიკური წყობაც ვაჭრობაზე ქონდათ. აგებული ახლა ამ ოთხივე ქალაქს თავიანთი მეფეები ყავდათ. თავიდან როგორც ჩანს აბსოლუტური მონარქიები იყო, მაგრამ მერე როგორც ჩანს შეზღუდვა ხდება ხა. სადაც ვაჭრობაა, იქ რაღაც უფლებებს ითხოვენ. და როცა ალექსანდრე შედის ფინიკიაში უკვე სამეფო ხელისუფლება საკმაოდ შერყეულია და ირჩევენ სუფეტებს. სუფეტი არის საჯული, მოსამართლე. მერე ჩვენ როცა რომზე გვექნება მოგვიანებით საუბარი და იქ პუნიკურ ომებს გავივლით. პუნიკური რატო ქვია? იმიტომ რომ ფინიკიელებს რომაელები ეძახდნენ პუნებს. აი კართანგენს მართავდნენ სუფეტები, ორ სუფეტს ირჩევდნენ საჯულს. ხო არ გაგონებთ ისრაელს მონარქიამდე ებრაელებსაც საჯულები ყოფილან. ანუ სემიტებში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სამართალს. ხო და ეს არის სხვათა შორის ყველაზე სახელგანთქმულ ფინიკიელ ქალსაც ვიცნობთ ჩვენ. გაგიკვირდებათ, თუმცა ერთხელ ვახსენ. ევროპა. ევროპას მითი, ბერძნული მითი ხო როგორ არის? ევროპა არის ულამაზესი ქალწული ფინიკიის მეფის აგენორის და ტელეფასას ქალიშვილი. აგენორი პოსეიდონის შვილია, ზღვის ღმერთის. და გაიტაცა ზევსმა. აი ევროპა ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ რა ვიცი ყოველ წინადადებაში ევროპას ვახსენებთ და ევროპელებს, ევროპა იყო ფინიკიელი, გატაცებული. მისი ძმა იცით ვინ იყო? კადმოსი, ევროპას ძმა. როცა ევროპა გაიტაცა ზევსმა. ზევს მოწონდა მოკვდავი ქალები და უკან არ იხევდა არაფერს. ძებნა დაიწყეს და მისი ერთ-ერთი ძმა კადმოსი წავიდა თავისი დის საძებნად. ამ კადმოსმა მერე დააარსა ქალაქი თებე. გახსოვთ კადმეა, თებეს ციტადელი. კადმოსის სახელსა კადმოსმა დააარსა ევროპის ძმამ ესა ბერძნული მითოსი ამას გვეუბნება. ახლა როგორ იყო, რა იყო, ახლა სინამდვილეში ეგ არავინ არ იცის, მაგრამ მე გეუბნები ბერძნებმა როგორ იცოდნენ. თებეს დამაარსებელი იყო ევროპას ძმა კადმოსი, რომელმა ჯერ დააარსა კადმეა, ანუ ციტადელი თებეს და მერე იქ გაშენდა თებე და საერთოდ ბეოტიის დამაარსებელი იყო კადმოსი. მეორე ქალსაც ვიცნობთ ფინიკიელს. თუმცა ნაკლებად. დოდონა სახელი გაგვიგია. რა თქმა უნდა, დოდონა. დოდონა არის ფინიკიელი ქალი, რომელმაც დააარსა კართაგენი. კართაგენის დამაარსებელია დოდონა. მე კართაგენზე ცალკე მის ისტორიაზე ვილაპარაკებ, ხო? ხო და შევიდა ალექსანდრე ფინიკიაში, ფინიკია უნდა დაიმორჩილოს, იმიტომ რომ ფინიკიური ფლოტი არის ხერხემალი სპარსული ფლოტის. პირველი დიდი ქალაქი, რომელიც ახ გეოგრაფიის მიხედვით, ეს არის არადი. დიდი ფინიკიური ქალაქი არის. არადი ყველაზე ძველი ამათ შორის. სიდონი და არადი იყო ყველაზე ძველი ამ ოთხეულ შორის. მერე იყო ბიბლოსი და ტიროსი. არადი დამორჩილდა ულაპარაკოთ ალექსანდრეს. მაგრამ რას იზამდნენ? შემდეგ ქალაქი იყო ბიბლოსი. ისიც დამორჩილდა. მერე მიადგა სიდონს. ახლა სიდონი გამწარებულია სპარსელებზე, ოხოსმა რო დააქცია და ამოაგდო, ხო გახსოვთ 40,000 სიდონელი და სიდონიც რა თქმა უნდა როგორც განმანთავისუფლებელი. ისე შეხვდა ალექსანდრეს. აქ მეფობს უშუალოდ ალექსანდრე შედის ამ ქალაქებში. ალექსანდრე შედის, მის ჯარი შედის. თვითონ არ შესულა, მაგრამ მოხდა ასეთი უცნაური ამბავი. სიდონის მეფე არის სტრატონი, რომელიც დამორჩილდა ალექსანდრეს წინასწარ. მაგრამ ჯერ ჯარი არ იყო მისული, წინასწარ მორჩილებას უცხადა. სტრატონი დამორჩილდა, მაგრამ საინტერესო ამბავი მოხდა, სიდონის მოსახლეობამ ალექსანდრე შეუთვალო, ეს სტრატონია, ჩვენ არ მოგვწონსო მეფეთა. ეს მოგვაშორე. გამოგვიცვალეო. ეს მეფე არ გვინდაო რა, ხო და ჰეფესტიონი გააგზავნა თავისი მეგობარი. ახლა არ იცნობა, რომ ჰეფესტიონი სიდონს და სიდონელებს კარგად იცნობდა. ახლა ეს რას ნიშნავს, არ ვიცით, ახლა სიდონში ნამყოფი იყო თუ სიდონელი მეგობრები ყავდა, ყოველ შემთხვევაში ჰეფესტიონს დაავალა, რომ რახან ხალხი ითხოვს, ჩადი და გაერგვიე რა, რა ხდება რა. აბდალონი მე ცოტა უცნაური სახელი. ესენი სემიტები არიან. სხვათა შორის დამწერლობა, ძვირფასო მეგობრებო, ახლა ბევრი თეორიები არის ზოგი დამწერლობის შესახებ, მაგრამ ანბანი რასაც ქვია, ძვირფასო მეგობრებო, ანბანი არის ფინიკიელების მოგონილი. თავიდან ქონდათ 22 ასო, სხვათა შორის თანხმოვნები ქონდათ. ხმოვნები საერთოდ უნდა ვიცოდეთ, სემიტურ ენებს ხმოვნები არ ახასიათებს, თანხმოვნებს წერდნენ. წერილობით ვერსიაში, თორე ისე რა თქმა უნდა თანხმოვნებით იწერება. არაბულშიც ასეა და ივრითშიც ასეა, რა ვიცი, თანხმოვნები იწერება. გახმოვანებული არაბულში არის ყურანი მარტო, სადაც ხმოვნებიც არის. აბა როგორ უნდა მიხდე რომ წერია? აი, კონტექსტით. თვალი უნდა ქონდეს რო წერია ქტბ არაბულად, ესე ქითაბ არის. ქითაბ. ხო. ქტბ წერია. ასე იყო ფინიკიური თანხმოვნები. მერე გვახსოვს ჩვენ რომ აი სოლონის და იმის დროს გადმოიღეს ამათმა ბერძნებმა, მერე ლათინებმა გადმოიღეს ბერძნულის ვარიაციით, ანუ ფინიკიური დამწერლობა არის საფუძველთა საფუძველი, რასაც ქვია თანხმოვნების გამოხატვა. დამწერლობა სხვაც იყო, ლურსმულიც იყო, ეგვიპტურიც იყო, ჩინური იეროგლიფებიც, მაგრამ ეს იყო ურთულესი სისტემა. ლურსმული სისტემა ურთულესი სისტემა იყო. ეგვიპტური იეროგლიფები საერთოდ იეროგლიფი არ არის კლასიკური გაგებით ანბანი, ეს არის ნიშნები, ისე როგორც ჩინურიც. ფინიკიელების მოგონილია შაშხი დაშაშხვა მაგალითად. ხორცის ან თევზის ხანგრძლივად შენახვის ფინიკიელების მოგონილი. იმიტომ რომ გრძელი მოგზაურობებისათვის ზღვაოსნობაში ამარილებდნენ თუ გაგიფუჭდა მშიერი მოკვდები, ხო? ბევრი რამ მოიგონეს ფინიკიელები. ეს იყო კომერციით ახსავსე, უნიჭიერეს ხალხს. მაგრამ ძალიან ცუდი სახელი ჰქონდათ, როგორც ვაჭრებს, იმიტომ ტყუილები იცოდნენ. ვაჭრობა საერთოდ ტყუილები ახლავს ახლა. იმას გული არ დაწყდეს, ეს ჩემი მოგონილი არ არის ახლა, შოთა რუსთაველსაც აქვს. ნათქვამი ხო თქვენ ვაჭარნი, ჯაბანნი ხართ, ომისაც საუმეც არ. ომი არ უყვარდათ ფინიკიელებს, უყვარდათ ვაჭრობა. და მე ყველაფერი იცოდნენ. აბსოლუტურად ყველაფერი. აი მაგალითად, აი წარმოვიდა ძველი კოლხეთი. მდიდარი კოლხი არისტოკრატი და მისი ქალიშვილისთვის უნდა რაღაცა თქვათ ძვირფასი ნივთი, ხო? ფაზისში ჩავიდა, იქ ფინიკიელებს ნახავდა აუცილებლად და დააბარებდა, რომ აი ჩავამიტან რაღაცა თქვათ ესპანეთიდან ან იტალიიდან ან სიცილიიდან. ეს ვაჭრო. მაშინდელი ამაზონი ან ერთ წელიწადში აუცილებლად რამის შოვნა თუ გინდოდა უნდა მისულიყავ ფინიკიელთან და ესენი იყვნენ ყველგან. მაშინდელი ამაზონი და თემუ იყო ფინიკიელების ქსელი. ფინიკიელები იყვნენ, ხო. მერე ესენი იყვნენ ფანტასტიკური, უმამაცესი ზღვაოსნები იყვნენ. მაგალითად არის ცნობა, რომ 600 წელი დაახლოებით მე-7 საუკუნის ძველი წელთა რიცხვით. ანუ 2700 წლის წინ ფარაონი ნეხო მეორე ეგვიპტის ფარაონმა მან დაავალა ფინიკიელებს მოგზაურობა აფრიკის გარშემო და წითელი ზღვიდან გავიდნენ და 3 წლის მერე ხმელთაშუა ზღვიდან შემოვიდნენ. ეს ერთადერთი დამადასტურებელი საბუთი არის, რომ აფრიკას რე დაარტყეს. ეგ როდის, რომელ წელს? ანუ ჩვენ წელთან 27 საუკუნის წინ, ანუ ქრისტეს დაბადებამდე ვარაუდობენ, რომ 600 წელი, 600-იანი წლები, ანუ ქრისტეს დაბადებამდე 600 წლით ადრე ფინიკიელებმა აფრიკას დაარტყეს წრე. ჩვენ ხო ვიცით, რომ პორტუგალიელებმა დაარტყეს პირველად ვასკო და გამა. ეს პორტუგალიელებმა მერე ქნეს, კაცო. ფინიკიელებს წრე აქვთ დარტყმული. ბრიტანეთში არიან ამყოფები. სასწაული ხალხი იყო რა. ჰიმილკონი იყო, მერე მოგვიანებით კართაგენელი. ბრიტანეთამდე მივიდნენ, გვინეაში სავაჭრო ფაქტორიები ჰქონდათ დასავლეთ აფრიკაში. ყველაფერს ყიდულობდნენ, ყველაფერს ყიდნენ. და დიდი ფინანსური, უმდიდრესი ქალაქები იყო ეს. ეს აბდალონი მე არ ვინ ახლა. აი ეს ჩავიდა ეს ბარმენისა რა ქვია ჰეფესტიონი და ნახა რომ ხალხს არ უყვარს ეს სტრატონი მეფე, მაგრამ კითხა ამ ხალხს ახლა დემოკრატიის მეფის წარმომადგენელია, რომ ვინ გინდა თუ მეფე უნდა. ამათ მოუთხრეს რომ აბდალონი მე გვინდაო, რომელიც არის სამეფო ჯიშის, სამეფო სისხლის არის, მაგრამ თავის დროზე უარი თქვა მეფობას. მუშაობს მებაღედ. ეს აბდალონი მე და დიდი ავტორიტეტი აქვს ხალხს, პატიოსანი კაცი. ჰეფესტიონმა ალექსანდრე შეატყობია, რომ არ უნდათ ეს სტრატონი და აბდალონი მე უნდათ და აი ამნაირი კაცია მებაღედ მუშაობს არა და სამეფო სისხლის არის. მაგარი კაცი ჩანს ალექსანდრე ეს. ხო, აინტერესდა ახლა ბუნებრივია ხო ალექსანდრე. მოუყვანესა უყურა ალექსანდრემ, შეხვდა აბდალონი მეს და კითხა რომ მართლა გულწრფელადო არჩიეო სიღარიბეო შენ სამეფო ტახტს. ხო, გაკვირვებულია ხა ალექსანდრე. ალექსანდრე არის პერსონა. აშკარა სიმპათია დაიმსახურა ხა კაცი მოუყვანეს, რომელიც მეფე უნდა ყოფილიყო და უარი თქვა მეფობას და მებაღედ მუშაობს რა ღარიბი კაცია რა. ამან უპასუხა რომ ჩემი სურვილებიო. ჩემი ხელების ნაშრომს იქეთ არასდროს არ წასულა. მაგარი კაცია. და სიღარიბეო მართლა ასეთ მისაღები იყო. კი, მაგრამ სიღარიბემ არ შეგაწუხაო. არაო, რაც არ მქონდაო, არ მჭირდებოდაო. მაშინ შენ იქნები მეფეო. სიდონის მეფე ალექსანდრემ უთხრა. და რა სიტყვია ამაზეო? ამან უთხრა უნდა დავემორჩილო და ღმერთებს უნდა შევთხო, მეც როგორ რა თქვა, ღმერთებს უნდა შევთხო, რომ ისე დავითმინო მეფობაცო, როგორც ვითმენდი სიღარიბეს. ანუ როგორც პასუხისმგებლობა მიიღო პირველ რიგში. ეს არის რაღაც იშვიათი გამონაკლისი ისტორიაში ახლა. აბდალა ეძახი შენ. ხო, ახლა მოგვიანებით მე ჩვენ დიოკლეტიანე გვახსოვს, აბდალონიმე. დიოკლეტიანე ხო გადადგა მაშინ და კომბოსტოს დიდა და თვითონ წავიდა ხელისუფლება. ხო, აი დიოკლეტიანეს ჯიშის არის. მე უბრალოდ გურიაში აბდალად მოხსენიების აბდალა არის სემიტურად არის ღმერთის მონა რა. გურული აბდალი მოდის აბდალა არაბულად არის ღმერთის მონა, როგორც ესმოდათ მუსლიმებისგან. რა ხან ის იყო ხო მაშინ ახლა. არ იყო კარგი ურთიერთობა მან და მაინც ახლა. ლაილაი საიდან მოდის? ას ლაილაობ ეს ახლა. ყველას პატივისცემა, ყველას მიმართ, მაგრამ ფუძე არის ყურანის პირველი სურიდან. რაც ესმოდათ ის, ანუ ბევრს არ არის ღმერთი გარდა ალლაჰისა და მოციქული არის მუჰამედე მის. ისე როგორც აბდალი მოდის აქედან რა. ხდება ხოლმე ასე. რაღაცა განსხვავებული მნიშვნელობის ტერმინი არ ფრაზა აბსოლუტურად სხვა სახეს იღებს. ადგილობრივი კონტექსტის გათვალისწინებით და დამოკიდებულებით. იმის მიხედვით რა დამოკიდებულებაც არის. არ უნდა გაგვიკვირდეს შენ. ცოდნა რა არის, ცოდნა არის, ხანდახან ისეთი რაღაცებიც უნდა ვიცოდეთ, რაც შეიძლება მოსასმენად სასიამოვნო არ იყოს. ხო, ეს ჩვენი შეფასებითი ნაწილი არ არის ეს, მაგრამ აბდალონიმე არის, ბერძნული ის არ, მაგრამ აბდალ აშკარად სემიტურია. გასაგები. უფლის. აბდალომინე დაბრუნდა ქალაქში უკვე მეფედ. ხო. ალექსანდრის მიერ ისე უნდა ხელდასმული. მოვითმინო დავითმინო მეფობაო, როგორც ვითმენდი სიღარიბეს. როგორი კაცი იყო რა. რაც არ მქონდა, არ მჭირდებოდა. როგორი ნათქვამია. იმიტომ ადამიანის ცხოვრება სულ მეტი, აი ეგ ეს მინდა, ის მინდა, ის უნდა ვიყიდო, ეს უნდა გამოცვალო, ეს დამიძველდა, ეს არ მომწონს, სხვა მოდა რა. კაცი იყო, მებაღე იყო და მთელ ქალაქს უყვარდა. ალექსანდრემ დაადგინა, შენ იქნებ მეფე. სიდონე, ძველი სიდონე, დიდებული ქალაქი. დიდი უბედურება გაიარეს ოხოსის დროს, როცა დაანგრია მან ეს. ხო, ანუ არადი, ბიბლოსი, სიდონი დამორჩილდა, დარჩა მეოთხე ქალაქი. ფინიკიური მეოთხე ქალაქი. დიდი ქალაქი ტიროსი. ხო, ფინიკიელები 200 წელი იყვნენ სპარსელების ქვეშ, საკმაოდ ლოიალურად ექცეოდნენ სპარსელები ახლა ფინიკიელებს და სხვათა შორის დაფასებული ხალხი იყო ახლა, აქემენდები ყოველთვის ვაჭრობას უწყობდნენ ხელს და საბოლოო ჯამში ახლა ფასდაუდებელი მნიშვნელობა ჰქონდა ფინიკიურ ფლოტს. ჩვენ ნახეთ, სალამინშიც იბრძოდნენ, ყველგან იბრძოდნენ. რაც მთავარია, ფინიკიური გემები ჯობდა ბერძნულ ხარისხით, იმიტომ რომ კედარიდან, ლიბანის კედარიდან იყო და აშენებული და საჭე, აი საჭე. საჭე არის ფინიკიელების მოგონილი. მიმართულებას რო აძლევს გემს. ძალიან ბევრი რამ, მოძრავი იალქანი, ქარის მიმართულებით რო ქარს რო იჭერს. ადაპტირდება. ფინიკიელების მოგონილი. პირველი ზღვაოსნები ბერძნებმა მერე დაიწყეს, მოგვიანებით 2-3 საუკუნით გვიან დაიწყეს. ახლა ეს ტიროსი როგორი ქალაქია. ტიროსი არის ყველაზე მდიდარი და ყველაზე ძლიერი. ამათ შორის ახლა სიდონი იყო უფრო ძლიერი, მაგრამ სიდონი გატეხეს სპარსელებმა და დაზარალებულები არიან ძალიან. ტიროსია ზღვათა დედოფალი, ასე ეძახიან. მიადგა ტიროსს. ახლა ეს ტიროსი არის საინტერესო ქალაქი. ორი ნაწილისგან შედგება. ეს არის ტიროსი, ახლა ყველაზე ოპტიმალური ეს მოვძებნე რა. ხო. აი აქ აი ძველი ქალაქი იყო აქ. ძველი ტიროსი. ტიროსი დაარსებული არის, ზოგი ამბობს, რომ ძალიან ძველია, 25 საუკუნე ძველი, ანუ 4500 წლის, როგორც ჩანს დასახლება იყო. მაგრამ თვითონ როგორც ქალაქი არის დაახლოებით 3500 წლის წინ. ხო. ტროას დაცემამდე არის ფიქსირდება ტიროსი. აქ იყო ძველი ქალაქი, ხა არ არის გამოხატული, მაგრამ მერე 1000 წელს ძველი წელთაღრიცხვით დაახლოებით 3000 წლის წინ კუნძული იყო 1000 ნაბიჯი იყო მოშორებული მატერიკზე, 1000 ნაბიჯზე 700-800 მეტრი. არასრული კილომეტრი. ხო, სხვათა შორის სამხედრო კათედრას რო გავდიოდით, გვასწავლიდნენ ოფიცრები, რომ 770 ნაბიჯი არის უფრო სწორად 1000 ნაბიჯი არის 770 მეტრი. დაახლოებით. ანუ ზღვიდან მოწყვეტილი არის კუნძული, კლდოვანი კუნძული არის, რომელიც კილომეტრი არის სიმაღლეში თუ სიფართეში, რა ვიცი რა დავარქვა, დაახლოებით 700-800 მეტრია სიფართეში. აქ 1000 წელს ანუ 3000 წლის წინ, ანუ 500 წლის ქალაქია ეს ძველი სიდონი, ძველი ტიროსი. კუნძულზე აშენებენ, გადადიან და კიდევ ქალაქს მეორე ნაწილს ქალაქისას აარსებს. იყო ასეთი მეფე ჰირამ პირველი. ტიროსის მეფე. ვინ არის ახლა ეს ჰირამ პირველი? უკვე ბიბლიურ თემატიკას შემოდის. ჰირამ პირველი მეგობრობდა მეფე დავითთან. ისრაელის მეორე მეფესთან, იმიტომ პირველი მეფე იყო საული, გვახსოვს ხო? მეფე დავითთან მეგობრობს ძალიან. და მერე მეფე დავითი რო გარდაიცვალა, სოლომონთან მეგობრობს. ჰირამ პირველი, ტიროსის უდიდესი ქალაქი. აი ის აარსებს აქ ქალაქის მეორე ნაწილს, ანუ კუნძულოვან ნაწილს. ჰირამი. ეს ჰირამი არაგვერიოს ახლა. ბევრმა არ იცის, მაგრამ არიან საქართველოში ადამიანები, ვისაც გაუგიათ იერუსალიმის ტაძრის მაშენებელი ხუროთმოძღვარი იყო ჰირამი, ეს ის ჰირამი არ არის. იგივე სახელი ქვია. და როცა სოლომონმა გადაწყვიტა მამამისის ოცნება აესრულებია და ტაძარი აეშენებია იერუსალიმის პირველი ტაძარი, უფლის ტაძარი, ძვირფასო მეგობრებო. ახლა ებრაელებს არ ქონდათ ახლა დიდი ტრადიცია არქიტექტურის და თხოვა მამამისის მეგობარს და ასევე თავის მეგობარს ჰირამ პირველს ტიროსის მეფეს, რომ გამომიგზავნე ოსტატები. ფინიკიელი მშენებლები და ოსტატები. ფინიკიელი მშენებლები, ესენი აშენებენ კაცო. მშენებლობა იციან მაგრად. და მან გამოუგზავნა ასევე ჰირამი ერქვა, დიდოსტატი, ოსტატი ჰირამ. აი ამ ჰირამთან არის დაკავშირებული მერე ჩვენ საიდუმლო ორგანიზაციებს რო გავივლით და მასონებზე გვექნება ლაპარაკი. აი ეს ხუროთმოძღვარი ჰირამი. რა საინტერესოა. აქედან მოდის ეს თავისუფალი ქვის მთლელების თემა და მასონები. ბევრი საინტერესო ამბები გველოდება ხო. უფრო შორს არ წავალ. ყოველ შემთხვევაში სოლომონის ტაძარი, ძვირფასო მეგობრებო, ტიროსის მეფე ჰირამ პირველის მიერ გამოგზავნილმა დიდოსტატმა ასევე სახელით ჰირამმა აშენა. ფინიკიელო ფაქტიურად სოლომონის ტაძარი ააშენეს ფინიკიელებმა. და ამ ჰირამ პირველის დროს უკვე კუნძულზე აშენებენ დიდ ქალაქს და არტყამენ კედელს, ძალიან დიდ კედელს. მთელს კუნძულს არტყამენ კედელს. ანუ ფაქტობრივად გამაგრებული ციტადელია. ეს არის ციხესიმაგრე და ახლობით 800, 700-800 მეტრი მოწყვეტილი არიან. ახლა აი ეგერ არის სურათი გიორგის უკან, არ ვიცი ჩანს თუ არა, მერე ბრძოლის დროს აი მაკედონელებს რომ მოყავთ ეს დამბას რო აშენებენ აგერ ხო? ჩანს მშვენივრად, შენს უკანაც ჩანს მშვენივრად. იგივე არის, ეგ რო გაყავთ ეს ხო. ხო, ისა რა ქვია, აცემელიკი არის მეფე. ტიროსის, როცა ალექსანდრე მიადგა. სამი ქალაქი დანებდაგია გადავიდა მის მხარეს. ის ქალაქები უბრძოლველად კაცო მიიღეს. ესენი არაპირებენ. სიდონში საერთოდ განმანთავისუფლებელი იყო ისა და ის ბრძენი კაცი დაუნიშნა. ტიროსის მეფეც ეს აცემილეკი გამოვიდა და შეეგება ამ მაკედონელებს. აი ხველეცი არიან ჯერ. ალექსანდრესთან მივიდა და მიართვეს დიდძალი სურსათი. ჯარ სურსათი სუჯერდა. ეს დიდი საჩუქარია სალაშქროდ წასული არმიისთვის პირველი რაც არის წყალი და საჯმელი. არმია არის ესა რა. დიდძალი სურსათი მიართვა მან რა ქვია ტიროსის მეფემ აცემილეკი. მელიკი მეფეს ნიშნავს ხო. ალექსანდრე მიიღო დიდი პატივით ტიროსელები. ძველი ქალაქი არის ეს და ახალი ქალაქი. რას ისურვებს დიდი დიადის სტუმარი კიდევ? დაუსვა შეკითხვა ალექსანდრეს. ტიროსში არის ეგრეთ წოდებული ჰერაკლეს ტაძარი. ახლა მე ხო გითხარით, ბერძნები პარალელებს ავლებდნენ სხვა ღმერთებთან და მაგალითად ეგვიპტის მთავარ ღმერთს ამონს ეძახოდნენ, რომ ეს ეგვიპტელების ზევსია. ასევე ტიროსის კუნძულზე არის დიდი ტაძარი ჰერაკლესი. სინამდვილეში ეს არის ფინიკიური ღმერთი მელკარტი. აი ჩვენ გვახსოვს ხო გიბრალტარი. სხვათა შორის ბევრს ეშლეოდა ჰიბრალტარს, არ არის სწორი ჰიბრალტარი, არის გიბრალტარი გეტყვით რატო. სანამდე გიბრალტარი დაერქვეოდა, ამას ბერძნები ეძახოდნენ ჰერაკლეს სვეტები. იმ გასასვლელს. ვიწრო გასასვლელი, კი. რომაელები მოგვიანებით ჰერკულესის სვეტები, მაგრამ საიდან მოდის ეს ფინიკიელებმა დაარქვეს მელკარტის სვეტები და რახან ფინიკიელებისგან ერქვა, მერე გადმოაბერძნულეს და გადმოარომაულეს და მერე ჰერაკლესის. გიბრალტარი საიდან გვქვია, როცა არაბებმა დაიკავეს, როცა არაბები გადავიდნენ ესპანეთში, ჯაბალ ატ-ტარიკ იყო ეს ნიშნავს ატ-ტარიკის მთა. ატ-ტარიკი იყო ბერბერის სარდალი, რომელიც გადავიდა და დაიპყრო და ჯაბალ გაბალ, ანუ გიბრალტარი ატ-ტარიკის მთა აქედან მოდის რა, ეს მოგვიანებთ, თორემ მანამდე ერქვა, ჯერ ერქვა მელკარტის სვეტები, მერე ბერძნები ეძახოდნენ ჰერაკლეს სვეტებს და მერე რომაელები ჰერკულესის სვეტებს, გიბრალტარს. და რახან ეს იგივეა მელკარტი, რაც ბერძნებისთვის ჰერაკლე არის, ალექსანდრემ მოითხოვა, რომ მსხვერპლი შემაწირიეთ. ვიმეორებ, ეს ტაძარი დგას კუნძულზე. არაო. ფინიკიელებმა, ტიროსელებმა არ გამოვა. აგერო ძველ ქალაქში არისო სხვა ტაძრებიო და იქ შეწირეო და იქო ვერ შეგიშვებთო, იმიტომ რომ თავის დროზე ჩვენ სპარსელებიც კი არ შეუშვით მანდ. აქ არ უშვებდნენ არავის. მინიწმინდა ქალაქივით აქვთ ეტყობა რაღაცა. იცი როგორ არის ფინიკიური ამბავია რა. საგანძური აქვთ ეტყობა იქ გადატანილი. არა მარტო საგანძური, მათი თავისუფლების სიმბოლოა. იქ უცხოელი არ უნდა იქ თუ შევიდა უკვე არ არის თავისუფლება. გასაგებია. ხო და ჩვენო თავის დროზეო სპარსელებიც არ შეუშვითო და ჩვენ ვაგრძელებთო ამ წესსო, რომ აქ უცხოელი არ უნდა შემოვიდესო და ფაქტიურად ნეიტრალიტეტი გამოაცხადეს. ანუ შემხარეს კი არ გადმოვდივართ. არც თქვენ და არც სპარსელები, რახან ისინი არ შეუშვით, არც თქვენ არ შემოხვალთ. ვერ შეგიშვებთ. დიადოს ტუმარო. ეს არის როგორი შეურაცხყოფა ალექსანდრესთვის. ნეიტრალიტეტს ითხოვს ტიროსი. რა ის ნეიტრალიტეტი ახლა? ეს ნეიტრალიტეტია ხვალ რამე რომ შემოტრიალდეს სპარსელების მხარეზე გადავლენ ესე. ეს ისედაც სპარსეთის ერთგული ქალაქი იყო ყოველთვის. ამ კუნძულს აქვს ორი პორტი. ერთი არის ჩრდილოეთის, ამას ეძახოდნენ სიდონის პორტი. ახან სიდონს უკავშირდებოდნენ. სამხრეთში აქვთ კიდე სამხრეთის პორტი, ეგრეთ წოდებული ეგვიპტის პორტი, იმიტომ ეგვიპტეს უკავშირდებოდნენ. ქალაქში დგას ძლიერი გარნიზონი ამ ფინიკიელების. ახლობით 40,000 კაცი ცხოვრობს ამ ნაწილში. ფანტასტიკურად ნაშენები, სულ ელვარებს ისეთი ეს კუნძული. და კიდევ გარდა ამისა 80 გემი ყავთ თავის ტრიერა ტიროსელებს. ალექსანდრე ხმელეთით ამას მას ფლოტი არ აყავს. ანუ ესე იგი ამათმა იციან რომ ვერც ვერაფერს ვერ დაგვაკლებს ეს ჩვენ რა. არც ფლოტი ყავს, ზღვიდან მოწყვეტილი ვართ, ჩვენ ძლიერი ფლოტი გვყავს, ორი პორტი გვაქვს. ვერაფერსაც ვერ გვიზამს. ეს იყო ომის გამოცხადება ფაქტიურად. იანვარში და ეს დაიწყო ომი, ეგრეთ წოდებული ტიროსის ომი, ასე ქვია. იანვარში დაიწყო გიორგი. და წარმოუდგენელი ამბავი მოხდა, ეს ომი გაგრძელდება 7 თვე, ალექსანდრე გაიჭედება აქა 7 თვე. ახსოვთ ის მთელი მცირე აზია ზაფხულში რო დაიპყრო. ერთ ზაფხულში. აქ 7 თვე ჩარჩება. შეიყარა საბჭო. დაუძახა რა. ხო და მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს ქალაქი უნდა ავიღოთ. არ შეიძლება ამის დატოვება. ზურგში ამ ქალაქის დატოვება არ შეიძლება, ეგვიპტისკენ მიდის ალექსანდრე. ფინიკია დამორჩილდა, მაგრამ ეს ქალაქი არ აპირებს დამორჩილებას და რაღაცას ბრუდეს გველაპარაკებიან რა, რომ ნეიტრალური, რა ის ნეიტრალური? ნეიტრალური ნიშნავს, რომ იმისკენ ნახა, რამე რო იყოს. დარიუსისკენ. შეიკრიბენ და მიიღეს გადაწყვეტილება ალექსანდრე ხოე, აი უკან დახევა, აი თუ ვინმე ისტორიაში უკან დახევა არ ცუდა, ეს იყო ალექსანდრე. ყველა იხევდა, ნაპოლეონიც იხევდა, როცა საჭირო იყო. დიდგორში ხო შემოიტყუა დავითმა, ის უკან დახევა იყო, ხეობებში, აბა ველზე ჩვენ ვაფშე ვერ უზამდით იმათ რა. ნაპოლეონმაც იცოდა, კეისარმაც იცოდა, ყველა მიცოდა უკან დახევა. ამან არ იცოდა არასდროს. მიიღო გადაწყვეტილება, რომ ძველი ქალაქიდან კუნძულამდე დამბა უნდა ავაშენოთ და უნდა შევანგრიოთ და შევიდეთ. ხელოვნური სახმელეთო კავშირი და აი აგერ ხატია. უკან როგორ აშენა ეს ხმელეთი, ეს ტიროსელებია. ანუ მიწაყრილით მივიდეს უნდა. ახლა მიწაყრილი საინტერესო, აგერაც არის იგივე სიუჟეტი რა, რაც მოვძებნეთ რა. დამბა სჭირდება აუარებელი მასალა. მასალა სად არის? ძველი ქალაქი დავანგრიოთ. ანგრიეს ძველი ტიროსი. ჩაყარეს, დაიწყეს მიწაყრილი ქვები და ამის ჩარჩოები რო გაეკეთებიათ, მოაჯირები რო არ გაშლილიყო, ზღვას არ წაეღო, ხე-ტყე ჭირდებათ. ლიბანში გაუშვა ჯარი, ნაწილი, ხე-ტყის მოჭრა დაიწყო. აიწყო ნელ-ნელა წავიდა, მიდის, აი აქეთკენ მიდის, ტიროსისკენ უახლო. თავიდან ამათმა სიცილი დააყარეს, რომ გიჟია რა. მაგრამ ეს ნელა, მაგრამ მიდის ეს დამბა წინ. ახლა მე დაინახეს რომ უახლოვდებათ ეს დამბა ტიროსელებმა და აიწყეს უკვე, რა ვთქვათ, ასე საარტილერიო ცეცხლი, ანუ ეს რა ქვია, კატაპულტები, ბალისტები, ცეცხლმოდებული ისრები, ცეცხლმოდებული მასალა, გოგირდი, ყველაფერი იციან გადასარევად. ტექნოლოგიები ფინიკიელებს რო ჰქონდათ, მაშინ მსოფლიოში არავის არ ჰქონდა ისე. დაიწყეს ამის ბომბარდირება, ხა ის ალექსანდრე როგორ მოდის, ამ დამბას რო აშენებს, თვითონაც პასუხობს. და ორი დიდი კოშკი ააშენა, საალყო კოშკი და ამ კოშკებში ჩააყენა საალყო მანქანა და ესეც პასუხობს იქიდან. ანუ ურთიერთცეცხლი გახსნეს. და აქ თან და ცეცხლი რო არ მოეკიდოს ამ კოშკებს შემოარტყა გარშემო სველი ტყავი ალექსანდრე. სველი ტყავი არ იწვეს. ესენი აქედან ესვრიან, ისინი იქიდან ესვრიან. მოიწევენ რა ეს დამბა მოდის რა. ახლა რა როგორი ისინი იყვნენ ეს ფინიკიელები, რაღაცა უნდა უქნან ამ დამბას და ამ ორ კოშკს. მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ზღვაზე ფინიკიელები არიან, ეს ტიროსელები არიან, მაკედონური ფლოტი ერთი გემი არ აყავს ალექსანდრეს. ჯერ. წარსული გვიყვება ისტორიებს, რომლებიც ხშირად განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ამიტომ ჩვენ მოგზაურობთ წარსულში და ვაფასებთ ისტორიულ ფიგურებს და მოვლენებს, რათა უკეთესად გავიგოთ, საიდან მოვდივართ და საით მივდივართ. ჩვენ ათეულათასობით ადამიანი გვიყურებს მთელი მსოფლიოდან და იმისათვის, რომ უწყვეტად განვაგრძოთ მოგზაურობა წარსულში, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. თუ ჩვენი შინაარსი თქვენთვის მნიშვნელოვანია, დაგვიჭირეთ მხარი. თქვენს მიერ გაღებული თითოეული დონაცია არის ინვესტიცია თავისუფალ მედიაში, პლატფორმაში, რომელიც იცავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს იდეას, დემოკრატიას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. თანხის ჩარიცხვა შეძლებთ ეკრანზე და ამ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ანგარიშებზე, ასევე QR კოდის მეშვეობით. თქვენი რეგულარული, თუნდაც მცირედი დონაცია ჩვენ დაგვეხმარება გავაგრძელოთ მუშაობა და დავრჩეთ დამოუკიდებლები. მიიღეს გადაწყვეტილება, რომ როგორმე უნდა გავაჩეროთ და ეს კოშკები უნდა დავუწვათ ამათ რა. ეგრეთ წოდებული ბრანდერი ძვირფასო მეგობრებო, ბევრჯერ იყენებდნენ მერე. ბრანდერი არის ადვილად აალებადი მასალით დატენილი გემი, რომელიც უნდა გაუშვან, დაატაკონ რაღაცას და მე ცეცხლს უკიდებენ და სხვათა შორის ბრანდერებით გაარღვიეს უძლეველი არმადა ინგლისელებმა მერე მოგვიანებით გვახსოვს ჩვენ. ამათმა დატვირთეს გემი ფინიკიელებმა, გაავსეს გოგირდით, ფისით, ფიჩხით, თივით და ფისში ამოვლებული მორებით. ადვილად აალებადი. ადვილად აალებადი. რაღაცა მასა შექმნეს. გემი გაძეძგეს. თან უკანა მხარე უფრო დაუმძიმეს, რომ ცხვირი აეწია ზევით, ანუ დადაგების დროს უნდა ასულიყო კიდევაც ზემოთ. და ჩააბეს გვერდზე ტრიერები თოკებით, ბუქსირებით და გააქანეს ამისკენ. აი ამ, რა ქვია, დამბისკენ და კოშკებისკენ. აქ მაკედონიელები ხო მუშაობენ, აქ ბანაკიც აქვთ თან. იმიტომ ხო ყოველთვის სხვა რივლია, აქ ბანაკიც აქვთ მაკედონიელებს. გააქანეს ამ ტრიერებმა, ამ სამხედრო გემებმა დიდი სიჩქარით და დაატაკეს ეს და ეს ავარდათ, ქარს დაელოდნენ თან დასავლეთის ქარს. ცეცხლი გადავიდეს. დაატაკეს გიორგი და დაწვეს ეს ყველაფერი. ორივე კოშკიც და მაკედონიელების ბანაკიც. ძალიან ბევრი დაიღუპა იქ მაკედონიელები. ახლა ალექსანდრეს ჰქონდა მცდელობა, რომ ეს ხანძარი ჩაექრო, მაგრამ ეს ტრიერები დამბის ორივე მხარეს დადგნენ და იქიდან გაუხსნეს ცეცხლი. როცა ამბრანდერს ატაკებდნენ, ახლა ამბრანდერს თავისი ეკიპაჟები ჰქონდათ, მათ დატაკებამდე ცოტა ხნით ადრე ცეცხლი მისცეს ამ იმას და თვითონ გადახდნენ და იმ ტრიერებზე ავიდნენ. სამხედრო ტრიერები, მყინთავები, რა. ნუ კატასტროფა, მარცხია ეს და მარცხია. პირველად ფილიპეს ძე ალექსანდრე დამარცხდა. ნუ როგორც მინიმუმ შეაჩერა ვიღაცა. შეაჩერა, თან დრო გადის სეზონი, მთელი წლის სეზონი ვარდება ესა რა ქვია, გიორგი. 332 წლის სამხედრო კამპანია უვარდება. დარიეს დრო მიეცა. ჯარების შეკრების, იმისი, ამის სპარსელ დრო არ მუშაობს ალექსანდრეზე. დრო მუშაობს დარიოსზე. შეიკრიბა საბჭო და ისევე ამ თავისმა ჰეტერებმა და პარმენიონმაც უთხრა, მოდიო მივიღოთ მათი პირობაო რა და დავეთანხმოთო ნეიტრალიტეტს. იმიტომ რომ დროს კარგავთო რა. საინტერესო რა არის, რომ როცა ეს უბედურება დაემართა და დამბა შეუჩერეს იმათმა. კიდე მოვიდა დარიოსის მეორე წერილი. ალექსანდრესთან ტიროსის ალყის დროს, სადაც ის კონკრეტულ წინააღმდეგებით არის გამსჭვალული და კონკრეტულ წინააღმდეგებს თავაზობს ალექსანდრეს დარიოსს და ეუნება ხა. იქ ხო ჩავიდა ამბავი, რომ ტიროსთან გაიჭედა ალექსანდრე. მთელი მსოფლიო ახლა მაშინდელი საბერძნეთიც ისიც ყველა მიჩერებულია, ვერ იღებს ქალაქს. რატომ არ იყენებს ალექსანდრე მის უკვე ჩაბარებული ფინიკიური ქალაქების ფლოტს? კი. დარიოსი იწერება რას? კონკრეტულად თავაზობს ასეთ წინადადებას, რომ ესაა მდინარე ჰალის. ეს დღევანდელ თურქეთს ფაქტიურად ჩუაში ყოფს. დარიოსი თავაზობს, რომ ევფრატს და ჰალის გადაღმა ქვეყნებსო გაძლევ. შენ იყოს. გაძლევ 10,000 ოქროს ტალანტს. მინდა რომ იქორწინო ჩემს უფროს ქალიშვილზე სტატირაზე, დავმოყვრდეთ და მშვიდობა ჩამოვაგდოთ ერთმანეთში. თითქოს და მშვენიერი ძიადება, ანუ მცირე აზია მთლიანად ალექსანდრეს. ანუ შეხედე რა არის, რას თავაზობს დარიოსი? დარიოსი თავაზობს გრანიკოსის ბრძოლის მოსავალს. გრანიკოსის ბრძოლას მოყვა ის, რომ მცირეაზიული სცენი ჩაუვარდა იმათ ხელში, ხო, სატრაპია. აი ისოსის ბრძოლის შედეგზე უარს ეუბნება. ანუ გადაღმა კილიკიის გადაღმა ქვეყნები შენი იყოს, ანჩენი აქეთ ჩემი იყოს, 10,000 ოქროს ტალანტი. არ ვიცი ხა ეს გრანდიოზული 25 გავამრავლოთ 240 თუ 2500 ტონა გამოდის, რამდენი გამოდის? მე მგონი ესე იგი 25 გავამრავლოთ 10,000-ზე, აი ის გამოდის თვითონ მეგობრებო და თან იმას ქალიშვილს ატანს. ეს ქალიშვილი დავით იმას აყავს ალექსანდრეს ტყვეთ. და გავიყოთ, აზია გავიყოთ, დასავლეთი შენი იყოს, აღმოსავლეთში მე დავრჩევი და ვიყოთ ძმები, მეგობრები. შევხვდეთ ერთმანეთს, ვიმოყროთ. საბჭო გაიმართა ისე. ახლა ეს თავის არ ისევ თავი გამოიჩინა პარმენიონმა და პარმენიონის ცნობილი ამბავია, პარმენიონი ამბობს, რომ მე ალექსანდრე რო ვიყო, ამ შემოთავაზებას დავემორჩილებია. ალექსანდრემ უთხრა, რომ ფიცავ ღმერთებს, რომ მე პარმენიონი რო ვიყო, დავეთანხმებოდი, მაგრამ მე პარმენიონი არა ვარ. მე ალექსანდრე ვარ. წერს წერილს. შენო რასაც ვთავაზობ, მიწებს, ფულს, ოქროს და შენს ქალიშვილს. ესო ისედაც ჩემი არა. და ეს არისო ეს არის არ არის მთლიანად, ეს არის ნაწილს ვთავაზობო, რასაც მე მივიჩნევ, ის მთლიანად უნდა მივიღო. და შენ თავაზობ ნაწილს. თავაზობ იმ სატრაპიებს, რომელიც ჩემ ხელშია ისედაც. თავაზობ შენ ქალიშვილს, რომელიც ჩემ ტყვეობაში არის აქ და როცა მინდა მაშინ ვიქორწინებ. თავაზობ ოქროს, რომლის დიდი ნაწილი უკვე ხელში მაქვს მეო. მე არ მინდა აზიის ნაწილი, მე მინდა მთლიანად აზია. და სანამდე დრო გაქვს, მოდი და მიახლე. დამემორჩილე და შენ ჩემგან მიიღებ დიდ პატივს. მაგრამ ესაა ყველას თავი. როგორც არ არსებობს ცაში ორი მზე, ისე აზიაში არ იქნება ორი მეფე. მორჩა რა. გრანიტია. გამორიცხულია რა. თუ არა და მაშინ შეყარე შენი ჯარი, შევხვდეთ ერთმანეთს და ბოლოს კიდე ეს ჩაუწერა და აღარ გაიქცე. ანუ მხდალი ხარ შენ რა. თან ეუბნება მანამდე წინა წერილში ეუბნება რომ შენ არალეგიტიმური მეფე ხარ. შენ შენი წინა მეფე მოკალი მისი ოჯახი ამოწყვიტე. იმიტომ დარიოსი იყო უმცროსი შტოს უმცროსი შტო ასევე. მარტო იყო აქემენიდი თორე მისი წინაპრები არავინ არ იყო მეფე. ბაგოასმა დასვა ხო გახსოვთ. მერე მის მოწამვლას აპირებდა ეს ეგვიპტელი საჭურისი, მაგრამ მერე ამან იცოდა და იმას დაალევია და ის მოკლა რა. ამიტომ ან მემორჩილები, ან კაპიტულაციას აცხადებ, ან არა და მოვდივარ და დამხვდი რა და კიდე არ გაიქცე რა. სადევნებელი არ გამიხდე კიდე რა. აზია ჩემია. როგორც ერთი მზე არის, ისე არის ერთი. ახლა ნუ აი დამბას რო აშენებენ, იმათმა კიდე დამატებითი კედელი მშენებლობა დაიწყეს დამბის წინააღმდეგ. ანუ დამბა პრობლემა გახდა ალექსანდრესთვის. დამბით ვერ მიდის კედლამდე და მიიღო გადაწყვეტილება გამოიძახა ფლოტი. გამოიძახა არადიდან, სიდონიდან და ბიბლოსიდან. ისევ ფინიკიელი. გარდა ამისა გამოიძახა, ხო, როცა ამ ალყის დროს მასთან ჩამოვიდნენ კვიპროსელი მეფეები, 9 ქალაქის მეფე, ისინიც დაემორჩილა. ასევე კვიპროსული ფლოტი და ასევე კილიკიური ფლოტი გამოიძახა. 200 გემით მოვიდა. რახან ორი ისა აქვს ნავსაყუდელი აქვს, ხო, ამ ტიროსელებს 80 გემი ყავთ ამ ორი მასში. უმეტესი ფლოტი არის ჩრდილოეთში, ანუ სიდონის პორტში. სიდონის პორტის ბლოკადა გააკეთეს კვიპროსელებმა. ამას ხელმძღვანელობს უშუალოდ ალექსანდრე. გემზეა თვითონაც? გემზე არის, ხან არის, ხან არ არის, ხან ბანაკშია, მაგრამ მისი მეთაურობა. ხო, სამხრეთით ეგვიპტის პორტი, რომელსაც ერქვა, აქ შედარებით ნაკლები იყო ეს ტიროსელების ფლოტი. აქედან ფინიკიური გემები მიაყენა. ამას სარდლობს კრატეროსი. და დაიწყო ქალაქის ბლოკადა. ყველა მხრიდან დაარტყეს ალყა და დაიწყო რა. ეს საალყო მანქანები გადაიტანა გემებზე და დაიწყო ბომბარდირება კედლების ყველა მიმართულებიდან. მაგრამ ესენი ხო არ ჩერდებიან ეს ტიროსელები და 13 ტიროსული გემი გამოვარდა და ამ კიპრიოტებს დაესხა თავზე, ერთი გემი ჩაუძირა. და ავიწროვებენ რა ეს ტიროსელები ახლა ამ კვიპროსის გემებს. ალექსანდრე გადმოვიდა ხმელეთიდან, ჩაუდგა სამხრეთში ფინიკიურ ფლოტს და დაიწყო წრის დარტყმა, რომ მიეხმაროს კიპრიოტებს. ეს საწყალი ტიროსის მოქალაქეები კედლებზე არიან გამოსულები და თავის გემები, რომლებიც უკვე კიპრიოტებს ავიწროვებენ, ბღავიან, ეძახიან, რომ ალექსანდრე მოდის აქედან. ვერ გააგებიეს თავის ეკიპაჟებს. და მივიდა მიეხმარა მათ და ამ 13 გემიდან 7 ჩაუძირა და დანარჩენები ისევ. რაც მთავარია, ამ ორივე პორტ, ეს ორივე ხო და დაამარცხა ეს ისინი ტიროსელები. ამის მერე ტიროსული გემები აღარ გამოსულან ზღვაში. პორტიდან აღარ გამოდიან. და პორტის შესასვლელებში ესა გააბეს ჯაჭვები. რომ ტრის გემები არ შესაძლოა, ეს ცნობილი ამბავია კონსტანტინოპოლის ალყის დროსაც ხო ოქროს რქაზე ის ჰქონდათ ბიზანტიელებს ჯაჭვები და მერე მეჰმედმა გემები გადაათრია ხმელეთით გადაათრია, სასაული იქნა მაშინ მეჰმედმა. ხო და ისე შევიდნენ მერე კონსტანტინოპოლში, ხო. ხო და ამის მერე დაიწყო ესენი ხო ბომბარდირება მიდის ყველა მხრიდან, რომ იქნებ სადმე კედელი ჩამოუნგრიონ რა, მაგრამ ისინიც არ ჩერდებიან, ღამე მყვინთავები გამოდიან და ესენი ხო ბუქსირი იმაზე ღუზებზე დგას ახლა გემი რო ისვრის და თან გაჩერებულია, ხო ის უნდა იყოს ერთ ადგილზე. ესენი მიდიან ჭრიან ეს მყვინთავები, ეს ტიროსელი მყვინთავები. მერე ალექსანდრე ბრძანება გაცა, რომ ესე იგი ეს ღუზები, რომელიც თოკებით იყო წყალში შეშვებული, გამოცვალა და ჯაჭვები დააყენა. ანუ ჯაჭვები ფლოტში ნოვაცია. აი ამ ტიროსის ალყის დროს მოიფიქრა, ხო მოიფიქრა. ეკუთვნის ალექსანდრეს. ალექსანდრემ, ბიჭო, ივლისია მოსული რა უკვე რა, იანვრიდან დაიწყო ალყა და ივლისია მოსული ვერ იღებს. ეს დამბაც კი მიდის წინ დიდი კედელი არის და ისა. და აღმართული რა, ჯერ ეს კედელია შესანგრევი. ამიტომ მან მიიღო გადაწყვეტილება და საერთო დიდი შეტევის გადაწყვეტილება მიიღო და ყველა მხრიდან დაესხა ტიროს. რატო დაესხა ყველა მხრიდან? იმიტომ ტიროსელებმა არ უნდა იცოდნენ მთავარი შეტევა სად იქნება. სამხრეთში გაამზადა ორი დიდი გემი, 700 ფალანგიტი ჩასხა. კენოსი არის სარდალი ამათი. და სინამდვილეში მთავარი დარტყმა არის, რომ ეს ეგვიპტის პორტი უნდა შეანგრიონ და უნდა შელეწონ რა. ჯერ ეს ისინი უნდა ჩახსნან, ანუ დაანგრიონ ეს რკინის ჯაჭვები და მერე უნდა შევიდნენ და თვითონ ჩაუდგა ამას სათავეში. ანუ კენოსის მეომრები არიან. სპეციალურად შერჩეული 700 მაკედონელი მეომარი. და დაიწყეს შეტევა. ამათმა ვერ გაიგეს, იმიტომ ყველა მხრიდან უტევენ და ბომბარდირებას უკეთებენ ამ საალყო მანქანებმა. ამან შეანგრია და შევიდა. იმ დღეს აიღო ორი გოდოლია ესენი. და როცა ტიროსელებმა დაიწყეს აქეთ მთავარ ძალების გადამოღება, იქიდან შემოანგრიეს უკვე, კვიპროსელებმა შემოანგრიეს რა. აიწყო ქალაქი, მოექცა ალყაში, დაიწყო საშინელი ბრძოლა. სხვათა შორის ეს ტიროსელები პროვოცირებას უკეთებდნენ რას, იცი, სანამდე ეს ამბები მოხდებოდა. მაკედონელი ტყვეები რო ჩაიგდეს, განსაკუთრებით დამბის დაწვრის დროს. ეს ტყვეები გააშიშვლეს, გადმოკიდეს კედლებზე. და მაკედონელების თვალწინ ყელები დაჭრეს, გიორგი. ანუ სისასტიკეს არ ჩვენებდნენ იმათ, მაგრამ თავის თავსაც, სხვათა შორის ერთი რამე უნდა გითხრათ. ეს არის სემიტი ხალხების, სემიტური ჯიშის და მოდგმის ხალხების თვისება არის. განსაკუთრებული თავგანწირვა გამოუვალ მდგომარეობაში. ასე იბრძოდნენ ასურელები ნინევიას დაცემის დროს ბოლომდე იომეს. ასე ომობენ ტიროსელები ბოლომდე ომობენ და ასე იომებენ მერე კართაგენელები რომის წინააღმდეგ. ცეცხლში დაიღუპება კართაგენი. ცეცხლში. ეს ასე იბრძოდნენ ებრაელები იერუსალიმის აჯანყების დროს. ტიტეს ლეგიონების წინააღმდეგ. წარმოუდგენელი თავგანწირვა და წარმოუდგენელი უკომპრომისობა აქვთ ეს. სემიტური მოდგმის ხალხებს. ხო და შეიჭმენ რა, ერთი სიტყვით აიღეს ქალაქი გიორგი რა. 8000 ტიროსელი დაიღუპა ბრძოლაში. 2000 გალორსმა ალექსანდრა. სისასტიკეებს ავლენს ალექსანდრე, რამოდენიმე ადგილზე გამოავლენს ამას, მაგრამ ნუ როგორ არ ვიცი, ნუ 7 თვე და მსხვერპლი დიდი ქონდათ მაკედონელებს. ამ ალყის დროს, ტიროსის ალყის დროს. და 30000 ტიროსელი, ქალი, კაცი, ბავშვი ყველა გაყიდეს. ტყვედ გაყიდეს, ხო. გადარჩნენ ვინ? იმიტომ რომ ამის უფლება თავის ჯარს არ მიცა, ვინც ტაძრებს შეაფარა თავი. იმათ არ ახლო ხელი. 10 მილეკიც გადარჩა აქედან გამომდინარე. ხო, საინტერესო რა არის, მანამდე ტიროსელებს თხოვნა ქონდათ კართაგენში გაგზავნილი. კართაგენი იყო ტიროსის კოლონია. უკვე დიდი 814 წელს დააარსა დოდონამ კართაგენი. კართაგენელებს თხოვეს მაშინ დახმარება და კართაგენიდან ჩამოვიდა საღვთო გემი 30 ელჩით კართაგენიდან და ჩამოვიდა ეს უარი, რომ ვერ მოგეხმარებითო რა. და მაშინ სირაკუსთან ქონდათ ომი, ბერძნებთან ქონდათ ომი სიცილიაში კართაგენთან. ეს ელჩებიც აქ არიან ქალაქში. გადარჩნენ ტაძრებში ვინც იყვნენ, გადარჩნენ ეს კართაგენელი ელჩები, მე გაუშვებს ამათ. და ის ტიროსელები გადარჩნენ, ვინც ამ ხოცვაჟლეტის დროს მოასრეს და ზღვაში გადახტნენ. იქ გაცურეს და თავისი თანამოძმე სიდონურ, არადულ და ბიბლოსურ გემებზე, იქაც ხო ფინიკიელები იყვნენ, იმათ შეაფარეს თავი და იმათმაც აიყვანეს და ალექსანდრემ დახუჭა თვალები. არ მოკიდა ხელი იმათ. შევიდა ამ ჰერაკლეს ტაძარში, დიდი აღლუმი მოაწყო. შევიდა და შესწირა მსხვერპლი, რისთვისაც ეს ტიროსის ომი დაიწყო. 7 თვე დაჭირდა ქალაქის ასარევი. 7 თვე დაჭირდა, ხო, ახლა როგორ არის, იცი, ის თავს იმშვიდებს რა. თავს იმშვიდებს რა, 7 თვე დაჭირდა, ახლა ყველა ნახა რომ ნუ გაუჭირდა, მაგრამ მაინც აიღო, მაგრამ ასევე ამავე დროს მთელ აზიას ახსოვს 250 დაახლოებით 250 წლის წინ ახალ ბაბილონის მეფემ ნაბუქოდონოსორმა აიღო ტიროსი. 13 წლიანი ალყა დაჭირდა ნაბუქოდონოსორს, ოღონდ კი ვერ აიღო, დანებდა ტიროსს. აი ეს კუნძული. ანუ რაც ნაბუქოდონოსორმა ვერ მოახერხა, ხო, ეს გააკეთა ემან. ალექსანდრე მაკედონელმა 7 თვეში. სასწაული ამბავი იყო. ახლა ამ ტიროსის ადგილას არის ალბათ. არის სურიქვი არაბული სახელი, ოღონდ ეს კუნძული აღარ არის მე მგონი იქ რა, ან წყალმა წაიღო თუ რა იყო, არ ვიცი რა. ზღვის დონე მოიმატა ალბათ. აიღეს ხო ეს ქალაქი რა და ნუ დანგრევით არ დაუნგრევენ, იმიტომ საბაზისოდ ჭირდებოდა ხო მას ეს, მაგრამ მოსახლეობა ამოწყვიტა. და მერე ტიროში დასახლებიან აი იმ სამი ქალაქის წარმომადგენლები. ტიროსის მემკვიდრეობა გადააბარა არაც ბიბლოსს და სიდონს. ტიროსი დაეცა, ალექსანდრემ აჯობა ნაბუქოდონოსორს. გააგრძელა ახლა უნდა წავიდეს ხო? ეგვიპტის მიმართულებით სულას აგრძელებს. ეგვიპტის მიმართულებით მინდა ზღვა უნდა წაართვას მთლიანად რა. ზღვაზე ერთი სპარსელი აღარ უნდა იყოს რა, რომ მერე შეიჭრას აზიაში. სამხრეთისკენ წამოვიდა და სამარიაში შემოვიდა, გახსოვთ თქვენ, როცა ებრაელებისა და არაბების კონფლიქტზე საუბრობდით, ისრაელის სამეფო ორად გაიყო სოლომონის მერე რა. სამხრეთით იუდას სამეფო და ჩრდილოეთში ისრაელის სამეფო. ისრაელის სამეფოს დედაქალაქი იყო სამარია რა და სპარსელი მართავდა, ახლა სპარსელებს ეკუთვნოდა სანვალტი, ის დანებდა ალექსანდრეს, ჩააბარა სამარია. მაგრამ საინტერესო არის, ალექსანდრე მიადგა იერუსალიმს. ოჰო, რა საინტერესო ამბავია. იერუსალიმს მიადგა და გამოიგებდნენ ებრაელი მდელმთავრები იადუას მეთაურობით. ახლა ებრაელები დიდ პატივში იყვნენ სპარსეთის იმპერიაში, გახსოვთ თქვენ ხო, კიროსმა რო ტაძარი, კიროსის ფულით აღდგა მეორე ტაძარი. ეს იადუა გამოეგება ალექსანდრეს. არის ასეთი ცნობა უფრო ებრაულ ვერსიაში, რომ თითქოს და იადუას დაუჩოქა ალექსანდრემ გიორგი. მაკედონიის მეფემ მღვდელმთავარს ებრაელს დაუჩოქა. სხვა წყაროებით არ ფიქსირდება, მაგრამ ებრაული ვერსია გვეუბნება, რომ დაუჩოქა, მერე მისმა თანამებრძოლებმა უთხრეს, რომ შენ როგორ დაუჩოქე ამას კაცო. და თითქოს და ალექსანდრემ უთხრა, სიზმარი ვნახე, სადაც იადუა, ანუ ამ მღვდელმთავარმა მითხრა, რომ შენ გაიმარჯვებ და აზიას დაიპყრო. ეს ნაკლებად სავარაუდო თემა, უფრო ებრაელების მიერ გამოგონილი თემა არის, მაგრამ მოხდა ერთი საინტერესო ამბავი. იერუსალიმის ტაძარში შევიდა ალექსანდრე. შეიყვანეს ებრაელებმა უფლის ტაძარში ერთი ღმერთის. თითქოს და მან მოითხოვა იქა, რომ ტაძრის ეზოშიო ჩემი ძეგლი დადგითო. ახლა ალექსანდრემ იუდეველების რელიგიაში ვერ ერკვეოდა, რომ არ შეიძლება არავის თაყვანისცემა, ხო, გარდა ღმერთისა უფლისა. თითქოს და ებრაელებმა თხოვეს, რომ ჩვენ არა გვაქვს უფლებაო ვინმესო თაყვანი ვცეთო. მაგრამ გამოსავალი მოძებნეს. შენ საპატივცემულოთო მოიქცევით ასეო. წელს ბიჭი ვინც კი დაიბადებაო ებრაელებში ყველას ალექსანდრეს დავარქმევთ. მთელს იერუსალიმში? მთელს ებრაელობაში. მთელს ებრაელობაში. და სხვათა შორის ალექსანდრე გახდა ებრაული სახელი. ებრაელებმა მიიღეს ეს სახელი. ებრაელებმა მე ბერძნულ სახელებსაც ირქმენ, მაგრამ ეს მოგვიანებით მანამდე სხვა ხალხის სახელებს ბავშვებს არ არქმევდნენ, ებრაული სახელები ერქვათ ბიჭებს და ესეთი კომპრომისი დავარქვათ ასე, კომპრომისული ალექსანდრე დაეთანხმა რა. და მართლაც დაარქვეს ყველა ახალდაბადებულ ბიჭს. იმ წელს ყველა ახალდაბადებულ ბიჭს და ყველა ებრაელ ბიჭს ალექსანდრე ებრაელებმა. საინტერესო. ჩავიდნენ ახლა მე აგრძელებს ეგვიპტისგან მიდის, მაგრამ დიდი ციხესიმაგრეა. ღაზა. ღაზა. დღევანდელი ღაზა. ღაზა ხალხო ყოველთვის პრობლემა იყო ყველასთვის. დღევანდელი ახლო აღმოსავლური პოლიტიკისთვის ღაზის ამბები ვიცით ხო, ყოველ მეორე ნიუსი ღაზიდან მოდის. ასე იყო ალექსანდრეს დროს, ასე იქნება მერე დიადოხების დროს. ალექსანდრეს მემკვიდრე ღაზას მიადგა რა და აქ ძლიერი სპარსული გარნიზონი დგას, რომელსაც დარიოსის უერთგულესი საჭურესი ბატისი უდგას. ეს ბატისი ასე ჭკუაზეა, რომ ალექსანდრემ ძლივს აიღო ტიროსი. და აიღო ფლოტით, ზღვით აიღო. მაგრამ ღაზას ამის ხიფათი არ აქვს, იმიტომ რომ ღაზა პირდაპირ ზღვაზე არ არის, გიორგი. და რაც მთავარია, ზღვის მხრიდან მეჩხერია ძალიან და წყალქვეშა მეჩეჩები, ამიტომ ფლოტით ვერაფერს ვერ დამაკლებს ალექსანდრე. გემებით, სხვადასხვა ძალებით. ამიტომ გამაგრდა ეს. როცა ეს ტიროსში მიდიოდა ეს ამბები, ახლა მას 7 თვე ჰქონდა იმისთვის, რომ ქალაქი გაემაგრებია და სპარსელების გარდა მან დაიმატა მოკავშირე არაბები. და 10,000 კაციანი გარნიზონი დგას. ძალიან მოტივირებული. სერიოზული სამხედრო ძალაა. ძალიან მოტივირებულები არიან და ნუ ეს ბატისი როგორც ჩანს ახლა ეს საჯურისი ისეთი მეომრული სულისკვეთება უერთგულესი კაცია დარიოსის. მოადგა ეს ალექსანდრე ახლა ეს ტიროსი აიღო რაღაცა ისე მთელი წელი დაკარგა აი ხალხო აი ამ მანძილში მთელი წელი დაკარგა. მოადგა იმას ღაზას, მაგრამ ღაზა არ მორჩილავს. ღაზას აქვს მასიური დიდი კედლები აქვს, გამაგრებული ქალაქია ძალიან. თითქმის აუღებელი. დაიწყო ალყა. თან შემაღლებულზეა ეს ღაზა. ხო, ამან დაიწყო ისევე შეუძლია. არის ქვიშიან, გარშემო ქვიშაა სულ. არამდგრადი ნიადაგია. მან დაიწყო აი მთის აღმართა, რომ მერე ზევით აიყვანოს საალყო მანქანები, გაუსწორდეს ღაზის კედლებს და დაიწყოს ბომბარდირება მათი. მაგრამ ჯერ ეს სარდლები ეუბნებიან, რომ აი ეს ქვიშა შეუძლებელია გავაჩეროთ ასე. მაინც დაიწყო მშენებლობა ამისი და ააშენა უზარმაზარი ეს რა ქვია ბორცვი, რაზედაც აიყვანა ეს საალყო მანქანები და აიწყო იმ ვაზას ის. ისინიც არ ჩერდებიან იქიდან. ერთ დღეს, როცა მსხვერპლი საერთოდ ბრძოლის წინ ყოველთვის მსხვერპლს წირავდნენ და ალექსანდრემ ერთ-ერთ შეტევის დროს შეაწირვია მსხვერპლი. მაგრამ ამ მსხვერპლის შეწირვის დროს მოხდა ესეთი უცნაური ამბავი. რაღაცა ფრინველმა გადმოიფრინა რა და ალექსანდრეს თავში მოარტყა ბელტი. ბელტი ჰქონდა ამ ფრინველს. რამოდენიმე წყარო ყვება ამას რა. და მაშინვე ქურუმებმა უთხრეს ესო კარგის ნიშანიც არისო რომ ღაზას აიღებო, მაგრამ დღევანდელ დღეს ვერ იდეო ძალიან. დღეს ცუდი ამბავი შეიძლება დაგემართოს და იქნებ ბრძოლაში არ შეხვიდე. დაუჯერა ალექსანდრემ თავის ამ ქურუმებს და ის დღე დილით რო შეტევა დაიწყეს, ისრის მანძილს მოშორდა. მაგრამ მერე ეს ღაზელები გამოვარდნენ და მაკედონელებს შემოუტიეს რა, ამ შემოტევის დროს ამა ვეღარ მოითმინა რა და ჩაერთო ბრძოლაში. ალექსანდრე ამ ბრძოლაში რო ჩაერთო, ღაზელების ნასროლი კატაპულტის ისარი მოხდა და ფარი, აბჯარი გაუნგრია და ბეჭი მხარში დაიჭრა. სულ იჭრებოდა რა. გამოათრიეს ბრძოლის სისხლით, ქრიალით მოდის, სისხლისგან იცლება რა. გამოიყვანეს ბრძოლის ველიდან, კარავში შეიყვანეს, იქვე დახვდა ვინ? ფილიპე აკარნანიელი, მისი მეფე. სამდე გონზე იყო ალექსანდრე, უთხრა ერთადერთ რამეს გთხოვ, რომ სისხლი შემიჩერო რა, სისხლის დენა. თავისი ექიმი. თავისი ექიმი, მაშინ პარმენიონმა რო უთხრა რომ მოგწამლავს და მაინც რო დალია რა და შეუჩერა ამან ეს სისხლი. და უთხრა რომ არ გახვიდე საუბრად, არ გაჩერდა ეს, აი შეხვეული, გავიდა კიდე საუმრად გიორგი. ეხლა იმისა რომ ქურუმებს გაფრთხილებული ყავდათ. წარმოუდგენელი, ნუ აი წარმოუდგენელი ენერგიის კაცი იყო რა და ამ ბრძოლაში რო შევიდა, ახლა ეს სისხლი დაკარგული იყო და გონება დაგარა წაიქცა ამ ბრძოლის ველზე რა და ახლა ის ღაზელები იქიდან უყურებენ. ყიჟინა ატყდა რომ მოუკალეთ. ალექსანდრე. გამოათრიეს ეს. გამოათრიეს, მერე მოარჩინეს, ორი თვე არის, აქ ორი თვე მოუწია ღაზასთან. მერე დაიწყო არხების გათხრა. ნახე როგორი ტიპი იყო. არ ვიცი ახლა ვინმე მურჩია თუ იცი როგორ არის, შეიძლება შენ თვითონ ჭკვიან კაცი ვინ არის, ვინც სხვა ჭკვიანს უჯერებს, თორე არ შეიძლება ყველაფერი იცოდე ხო. როგორ ჩანს ურჩიეს და დაიწყო თხრილების გათხრა. და რახან ქვიშიანი იყო ეს, წყალი დადგა. არა, მშრალი იყო. არა. რახან ქვიშიანი იყო ის კედლებს სიმძიმეს ვერ გაუძლო, თვითონ ჩამოინგრა კედლები. ხაზის გალავანი. ხაზის გალავანი ჩამოინგრა, ხო. შეიჭრა ხა, რასი ვინ გააჩერებდა ახლა, აიღო ქალაქი რა. აიღო იქაც დიდი ბრძოლები იყო. ეს ბატისი დააპატიმრეს რა და როგორ მოექცა ხო იცი? აი როგორც აქილევსი მოექცა ჰექტორის გვამს. ეტლს რო ჩააბა და რო დაათრევდა ტროას გარშემო. აი ასე ჩააბა მის გვამი ამ ბატისის და ხო, სისასტიკეებს ავლენდა ხანდახან, მაგრამ ნუ ეს ახლა ჯარს უნდა ენახა, რომ დაისაჯა ის ბატისის საჯურის ის ძალიან საინტერესო კაცი იყო რა. ერთი სიტყვით მივედით ახლა ჩვენ ამ ლექციის ბოლომდე, ანუ ღაზა დაიკავა ძვირფასო მეგობრებო. ღაზა არც ჩანს არა და აქ დიდი ბრძოლა იყო რა. ანუ ფინიკია ღაზა დაიკავა და მიადგა ეგვიპტეს საზღვართან და თითქმის მივიდა მისი ნანატრი უმდიდრესი ქვეყანა, ზღაპრული სიმდიდრეების ქვეყანა. მას უნდა ეგვიპტე წაართვა საბოლოოდ სპარსელებს, თან ეგვიპტელებს სპარსელები არ უყვართ, მანამდე დიდი წინააღმდეგობის გამწევი იქ არავინ არ არის და ჩვენი შემდეგი ლექცია იქნება ეგვიპტეში ალექსანდრეს შესვლა და რაც მთავარია. რითი არის მთავარი ეგვიპტე? ჯერ ერთი რომ იქ დიდ ალექსანდრიას დააარსებს ქალაქს, მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი მისთვის იყო ის მიიღეს საღვთო ლეგიტიმაციას ეგვიპტელი ქურუმებისგან. და მოდით ძვირფას მეგობრებო, აქ შევწყვიტოთ კიდევ ერთ ინფორმაციას მოგაწვდით და თხოვნას, რომ რახან ახალი წელი მოდის. წელს ეს იქნება ჩვენი ბოლო ლექცია. გაისათ 20 იანვარს, სამშაბათ დღეს ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას წარსულში. არავის არ შეგეშინდეთ, რომ ჩვენ რამის შეწყვეტას ვაპირებთ, პირიქით რაღაცების დამატებას ვგეგმავთ, მე და ბატონ გიორგი ოღონდ სიურპრიზად გვინდა მერე გავუწყოთ ამის შესახებ, სხვა რაღაცის გაკეთებასაც ვაპირებთ. ასე რომ მივედით სანამდე, რომ ალექსანდრე შედის ეგვიპტეში. და შემდეგი ჩვენი მოგზაურობა იქნება 20 იანვარს გაგრძელდება, მანამდე გვექნება ასეთი პაუზა. რაღაცებს დავგეგმავთ და რაც მთავარია, მინდა წინასწარ მოგილოცოთ შობა ახალი წელი ძვირფასო ქართველებო, საქართველოს მოქალაქეებო, წარმატებები მინდა გისურვოთ, სულის სიმტკიცე მინდა გისურვოთ და ხვალინდელი დღის იმედი მინდა გისურვოთ, მრავალ ახალ წელს დაესწარეთ. დასასრულს მეც უერთდები გუბაზის სურვილებს, ყველას ბედნიერ შობა ახალ წელს გისურვებთ. აქ დავამთავროთ დღევანდელი გადაცემაც, ციკლი გრძელდება და ჩვენ განვაგრძობთ თხრობას უკვე ალექსანდრე მაკედონელის ეგვიპტეში შესვლით და იმ შედეგებით, რომელიც მის იქ სტუმრობას მოყვება, რასაც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ისტორიული კვალი აქვს დატოვებული მთელი ამ რეგიონის ისტორიაში და თანამედროვეობაზეც ახდენს გავლენას. მადლობა კიდევ ერთხელ და ბოლოს მაინც უნდა შეგახსენოთ, უკვე ვინმე მოგვიანებით გვიან შემოგვიერთდა და ჯერ არ აქვს გამოწერილი ჩვენი YouTube არხი, გამოიწერეთ, მოიწონეთ ჩვენი გადაცემები და გაუზიარეთ თქვენს ნაცნობებსა და მეგობრებს. გემშვიდობებით, ბედნიერი შობა ახალ წელი. წარსული გვიყვება ისტორიებს, რომლებიც ხშირად განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ამიტომ ჩვენ მოგზაურობთ წარსულში და ვაფასებთ ისტორიულ ფიგურებს და მოვლენებს, რათა უკეთესად გავიგოთ, საიდან მოვდივართ და საით მივდივართ. ჩვენ ათეულათასობით ადამიანი გვიყურებს მთელი მსოფლიოდან და იმისათვის, რომ უწყვეტად განვაგრძოთ მოგზაურობა წარსულში, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. თუ ჩვენი შინაარსი თქვენთვის მნიშვნელოვანია, დაგვიჭირეთ მხარი. თქვენს მიერ გაღებული თითოეული დონაცია არის ინვესტიცია თავისუფალ მედიაში, პლატფორმაში, რომელიც იცავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს იდეას, დემოკრატიას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. თანხის ჩარიცხვა შეძლებთ ეკრანზე და ამ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ანგარიშებზე, ასევე QR კოდის მეშვეობით. თქვენი რეგულარული, თუნდაც მცირედი დონაცია ჩვენ დაგვეხმარება გავაგრძელოთ მუშაობა და დავრჩეთ დამოუკიდებლები.